უსაფრთხოების სახელით მოსმენების გასაღების სუს. Უმრავლესობა გადაწყვეტილებას არ განხედავს. ეგრეთმა ძალიან კარგად იცის ავეტოს რამდენი წელი საბოლოო ჯამში. ქვეყანას ადაპტოვებ ჩვენს მოსახლეობას საფრთხეების წინაშე. Როგორ იქცა ქვეყანაში პრეზიდენტის ვეტო უმნიშვნელო ამბად? უკონტროლო თუ გაკონტროლებული მოსმენები კი წესია. ამ ვეტოს მაინცამაინც დიდი გულის ყურით რომ მოეკიდებით, იმიტომ რომ ეს ვეტო დაადო გიორგი მარგველაშვილმა, ჩვენმა პრეზიდენტმა. ენდობა თუ არა საქართველოს პრეზიდენტი საქართველოს უსაფრთხოების სამსახურში? ენდობა თუ არა საქართველოს პრეზიდენტი პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს? ენდობა, ენდობა, მოგეხსენებათ ემოციური დამოკიდებულება. წრე, რომელზეც მოსმენების კანონი წინ და უკან მოძრაობს, საკონსტიტუციო სასამართლო გადაწყვეტილებებით, საპარლამენტო უმრავლესობა განუზომელი უფლებებით და პრეზიდენტი ვეტოთი. დავუხოთ მუშაობა იმაზე, რომ უკეთეს კანონები შევქმნათ. ის ფონზე, როდესაც გვესმის ყველას, ვეტოს და პრეზიდენტის ინსტიტუციის რაღაც ინსტიტუტის იმას რეპუტაციაზე შეიძლება ეს უარყოფითად მოქმედება. მოსმენების ისტორია. Я вас приветствую, маэстро. Мы рауна, мы. Войны. Революционный сценарий, да, смотри, я говорю, смотри. Смена до твалтвари, როგორც პოლიტიკური ბრძოლისა და შანტაჟის იარაღი. ბაზარია და კონკურენცია. მე პირველ სახაშიდან და იმიდან ვერ მოგვიყვანდი ხალხს. ვისთვის და ვინ გისმენს? ან ვინ მოგვისმენს ახალი კანონის მიხედვით? რატომ არ შეიძლება, რომ ქვეყანაში უსაფრთხოებაც იყოს დაცული და ადამიანის უფლებებიც? სასურველი გასაღების თემა პოლიტმეტში დღეს. სამშვიდობისა ვეტო დადლეულია განსაკუთრებული ძალისხმევის გარეშე. ხელისუფლება ფარული მოსმენების გასაღებს ოპერატიულ ტექნიკური სააგენტოს ხელში ანაცვლებს. სააგენტო ახლა უნდა შეიქმნას და ის პირდაპირ სუს სახელმწიფო უშიშროების სამსახურს უნდა დაექვემდებაროს. უმრავლესობას პრეზიდენტის ვეტოს მოტივაციაზე სიღრმისეულად არ უმსჯელია. ოცნების მხრიდან ამ დღეების განმავლობაში ითქვა, რომ ის ნაკლებად არის ყურადღება მისაქცევი, ვინაიდან მარგველაშვილს ეკუთვნის, რომ ეს უპრინციპო შენიშვნებია, რომ საფრთხის შემცველი შენიშვნებია და ასე შემდეგ. პრეზიდენტი მიიჩნევდა, რომ ახალი მოდელი ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებულ ადამიანის ძირითად უფლებებსა და თავისუფლებებს, საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას, საერთაშორისო სამართლის საყოველთაოდ აღიარებულ პრინციპებსა და ნორმებს. მოკლედ იმის შესახებ, თუ რატომ გახდა საერთოდ ეს კანონი ახლიდან მისაღები გასულ წელს, საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ ფარული მოსმენის უფლებით აღჭურვილ უწყებას არ უნდა ქონოდა საგამოძიებო ფუნქცია. თვითონ ახალ სააგენტოს ეს ფუნქცია არ აქვს, ის სარგებლობს დამოუკიდებლობით, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ის ექვემდებარება სუს, რომელსაც აქვს საგამოძიებო უფლებამოსილება. ანუ შეკითხვა, შეასრულა თუ არა პარლამენტმა საკონსტიტუციო სასამართლოს დავალება ლეგიტიმურია? ეს არის პარლამენტი თავისი მრავალფეროვანი ჭრელი შემადგენლობით, მაგრამ ეს არის ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო. მას სჭირდება სათანადო პატივისცემა და მას სჭირდება ისეთი ტონით და ისეთი შინაარსით საუბარი, რომელიც თავად პრეზიდენტის მხრიდან და მისი წარმომადგენლის მხრიდან არ დაარღვევს ამ კონსტიტუციურ ბალანსს. თქვენ ამ ბალანსს არღვევთ. და ამას აკეთებთ ძალიან ცუდი ტონით. თქვენ ხართ სრულიად ჩამოუყალიბებლები, რა ტიპის პოლიტიკურ თუ სამართლებრივ სისტემას გვთავაზობთ. სამწუხაროდ, გინდათ თუ არ გინდათ ამის აღიარება, ყველაფერი მიდის უნდობლობამდე. თქვენ მაინტერესებს აქ პერსონალური ნდობის საკითხებით მივიღოთ ჩვენ გადაწყვეტილება? თქვენ ჩვენზე მეტად ენდობით პრემიერ კვირიკაშვილს? თქვენ ამბობთ, არა, არა, ეს არის ძალიან სახიფათო განცხადებები. პრეზიდენტი ამბობს, რომ მე ინსტიტუტს არ ვენდობ. თუ ასია თქვენივე ლოგიკას რო გავყვეთ, საქართველოს პარლამენტი დობას უცხადებს მთავრობას, დობას უცხადებს პრემიერს, დობას უცხადებს უსაფრთხოების სამსახურის უფროსს. თქვენ ზომავთ რა ხარისხის ნდობაა? რამდენად სწორია, რომ პრეზიდენტი კარნახობს რა ჩავწეროთ კანონში? ეს არის თუ არა პრეზიდენტის კონსტიტუციური უფლებამოსილება? ჩვენ ვართ კანონმდებლები და სააგენტო სახელი რა დაერქმევა?
ვისთან უნდა იყოს სააგენტო, ამას ჩვენ წერთ და არა პრეზიდენტი. შენიშნები არის სხვა, მაგრამ ვისთან უნდა იყოს სააგენტო, პრეზიდენტმა გვიკარნახოს და ის ჩვენ მივიღოთ, ეს მიმაჩნია საპარლამენტო საქმიანობაში ძალიან უხეშჩარებად. სააგენტო შეიძლება დაექვემდებარო საქართველოს პრემიერ-მინისტრს, არის მცდელობა და საშიშროება, რომ დასუსტეს საქართველოს უსაფრთხოება? თუ თქვენ პასუხისგებლობით ეკისრებით საქართველოს პარლამენტის წევრის სიტყვას და გინდათ, რომ ჩვენი მოსახლეობაც პასუხისგებლობით მოეკიდოს მსგავსი ტიპის ინსინუაციებს, მოგიწოდებთ გადადგათ შესაბამისი ქმედებები. შეიტანოთ განცხადება სისხლის სამართლის საქმის აღზრდაზე, სპიონაჟზე, იცით, რომ ესეთი მუხლები არსებობს. სხვა შემთხვევაში მსგავსი კუდიანების დევნა გვახსენებს იმ მომენტებს, იმ ეპიზოდებს, რომლის გახსენება დარწმუნებული ვარ, არც თქვენ გსურთ, არც ჩვენ და არც საქართველოს მოსახლეობას. პარლამენტი როგორც ინსტიტუცია და კონსტიტუციის 52 მუხლი თქვენ გახსენდებათ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც საქმე ეხება პრეზიდენტ მარგველაშვილს. და ერთი მიზეზი აქვს ამას, რომ ხსნილია მარგველაშვილის კრიტიკაზე, წვანე გაქვს თანთებული ბიძნეივანიშვილისგან, შეიძლება რომ მარგველაშვილი გააკრიტიკოს. პრეზიდენტმა ვეტო დაადო არა კანონს, არამედ ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოებას. ვეტო დაადო სამართალდამცავის სტრუქტურების შესაძლებლობას, რომ ებრძოლონ ორგანიზებულ დანაშაულს. როგორც ამ გამოსვლებიდანაც მივხვდით, პრეზიდენტი პარლამენტს ასევე სთავაზობდა, რომ ოპერატიულ ტექნიკური სააგენტო ყოფილიყო არა სუსის სისტემაში შემოვალი საჯარო სამართლის იურიდიული პირი, არამედ პირდაპირ საქართველოს პრემიერ-მინისტრის დაქვემდებარებაში არსებული სპეციალური დანიშნულების დაწესებულება. თუმცა პარლამენტის გარდა ვერც თვითონ პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა იგრძნო ამის აუცილებლობა. ძალიან ყურადღებით იქნა განხილული, რა თქმა უნდა, ის შენიშნები. ჩვენ ფიქრობთ, რომ არგუმენტი იმისა, რომ პირდაპირ დაქვემდებარება მომხდარიყო პრემიერ-მინისტრზე, ვერ დავინახეთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კანონპროექტი, რომელიც არის მნიშვნელოვანი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის. ის სტრუქტურები, რომლებზეც არის საუბარი, საბოლოო ჯამში არის ისევ და ისევ მთავრობის დაქვემდებარებაში. ამიტომ განსაკუთრებული ცვლილება ამით თვისობრივი ვერ მოხდებოდა. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ იმ სახით იქნას გატანილი, როგორადაც მიიღო პირველადი სახით პარლამენტმა. რატომ იწევს ასეთ შფოთს თემა, თუ ის ექნება ფარული მოსმენების გასაღები ამ ქვეყნის მოქალაქეებს, ამ თვალსაზრისით მძიმე გამოცდილება გვაქვს. ფარული ჩანაწერები იყო და ნაწილობრივ რჩება პოლიტიკური ბრძოლისა და შანტაჟის იარაღად, ამიტომ ჩვენც განსაკუთრებულად ვფრთხილობთ. დამატებით სკეფსის საჩენს პერსონალური საკითხით, რატომ ძლიერდება მოსმენების პირკეთით ხელთ მაინც და მაინც სუსი, რომლის ხელმძღვანელმა ვახტანგ გომელაურმაც კარიერა ყოფილი პრემიერის და დღესაც მართვის თვალსაზრისით სოლიდური გავლენის მქონე ბიზნესმენის ბიძინა ივანიშვილის პირადი დაცვის უფროსის პოზიციიდან განივითარა. საკანონმდებლო და პერსონალური საკითხების ჯამია ჩვენს კითხვას, ხომ არ გადაინაცვლებს მოსმენების ბერკეტი არაფორმალური სივრცისკენ? ვინ დაიცავს ამისგან მოქალაქეებს? ეს იქნება ჩვენი გადაცემის მთავარი კითხვები დღეს. პოლიტმეტრში ანა დოლიძე, პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი, ერთმანეთის პირისპირ დებატით დავით მათიკაშვილი ქართული ოცნებიდან და ირაკლი აბესაძე მოძრაობა თავისუფლებისთვის ევროპული საქართველოდან, პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელი ფიქრია ჩიხრაძე, პოლიტიკურ საკითხებში მრჩეველი გახლავთ ის, ასევე რესპუბლიკური პარტიიდან თამარ კორძაია პოლიტიკური მდივნის პოზიციით და ეკა გიგაურის არჩევსო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი არასამთავრობო სექტორი. ძალიან მკაფიოდ იბრძვის მოსმენების თემის საკანონმდებლო რეგულაციისთვის, იმ დონეზე რეგულაციისთვის, რომ მოქალაქეებს არ შეელახოთ თავისი ფუნდამენტური უფლებები. ანა დოლიძით ვიწყებთ, პრეზიდენტის საპარლამენტო მდივნით, რომელიც ქუთაისში იმყოფება და რომელმაც ესესა დაასრულა ძალიან რთული დღე, მძიმე დებატები უმრავლესობასთან. მას ბევრი რამ უთხრეს, მას უთხრეს ისიც ბევრ რამ შორის, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია პატივს არ სცემს პარლამენტს, არ ღვევს ბალანსს, არ არის ჩამოყალიბებული ული სამართლებრივად რა ტიპის სისტემას თავაზობს ქვეყანას და ასე შემდეგ. ქალბატონ ანა, საღამშვიდობისა. პირველ რიგში მაინტერესებს დღე პრინციპში მოსალოდნელი შედეგი დასრულდა, თქვენი რეზიუმე როგორი იქნება? ბუნებრივია, არავის არ გაუკვირდა დღეს მოტივირებული შენიშვნების გადალახვა. თავისთავად ეს მხოლოდ მხოლოდ არითმეტიკის თემაა, იმის ცოდნა, რომ უმრავლესობა იმიტომ არის, რომ მას აქვს შესაძლებლობა, რომ მიიღოს კანონი და შემდეგ გადალახოს ვეტო. თავი იყო, ქონოდა შინაარსობრივი დისკუსია, თუ რა სისტემის შექმნა გვინდა ჩვენ და მოდით გავიხსენოთ, რა სისტემის შექმნა გვინდა.
2014 წლიდან არის მცდელობა, რომ ამ ქვეყანაში შეექმნას თვისობრივად ახალი სისტემა მოსმენების, რომლის მიხედვითაც ჩვენ დავიჭერთ ორ კურდღელს ერთდროულად. ერთის მხრივ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს შვიდად გვეძინება, იმიტომ რომ გვეცოდინება, რომ ვიღაცა აქტიურად და ეფექტურად იცავს ჩვენ უსაფრთხოებას. მეორეს მხრივ ასევე შვიდად გვეძინება, იმიტომ რომ გვეცოდინება, რომ არავინ არ იყურება ჩვენ საძინებელში, ჩვენ სამზარეულოში, არავის არ აქვს ინტერესი, რომ ჩაიხედოს ჩვენს პირად ცხოვრებაში. თუ რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვარღვევთ კანონს და არ ჩავდივართ დანაშაულს. სამწუხაროდ, დღევანდელი დღე არის გაშვებული შესაძლებლობა, გაშვებული შანსი, რომ ჩამოგვეყალიბებინა ეს თვისობრივად ახალი სისტემა. მე ამას წუხვარ და სამწუხაროდ ისიც მგონია, იქიდან გამომდინარე, თუ რამდენი ხმა არის საზოგადოებაში, რომელიც ამბობს, რომ ეს ის სისტემა არ არის, რომელიც თვისობრივად ახალია და რომელიც ჩვენ სიმშვიდეს მოგვანიჭებს, რომ ბრძოლა სისტემის გაუმჯობესებისათვის გაგრძელდება ბევრ სხვა ასპარეზზე, ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ. ქაბატონო ანა, მოდით მივყვეთ თანმიმდევრულად უმრავლესობის შენიშვნებს, გამოხმაურებებს, პირველ რიგში უსაფრთხოების საკითხი, რომელიც ნამდვილად ანგარიშ გასაწევია და სავარაუდოდ ჩვენს აუდიტორიასაც ძალიან აინტერესებს, აი რაც გამოხატა ერთ-ერთმა წარმომადგენელმა უმრავლესობის, რომ პრეზიდენტმა ვეტო დაადო ამითი მოქალაქეების უსაფრთხოებასო, ასე გამოიხატა, ფორმულირებული იყო ასეთი ფორმით კონკრეტული მოსაზრება. მაინტერესებს, რამდენად გაითვალისწინა თქვენი შენიშვნების ჩამოყალიბების დროს ეს საკითხი და სად გამოიხატა კონკრეტულად თქვენს რეკომენდაციებში? საქმე იმაშია, რომ ჩვენ ძალიან ძიმე წარსულიდან მოვდივართ ამ ხრივ. ყველას გვახსოვს, თქვენს გახსოვთ, ხავტო ნინო დარწმუნებული ვარ, ფართო მასშტაბიანი კუდიანებზე დევნა, რომელიც გამოცხადებული იყო ჩვენს ქვეყანაში ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც გამოხატავდა რაიმე კრიტიკულ ან განსხვავებულ მოსაზრებას. შესაბამისად, მე მინდა, რომ ამ წარსულის გახსენებით ძალიან ხიზლად და დიდი პასუხისგებლობით და სრული ნულოვანი ტოლერანტობა გამოუცხადოთ იმ განცხადებებს, სადაც იქნება რაიმე ინსინუაცია, რომ საქართველოს პრეზიდენტი თურმე ძირგამომთხელ საქმიანობას ეწევა და აზიანებს ქვეყნის უსაფრთხოებას. ასეთ განცხადებებთან დაკავშირებით, რომელიც გაისმა, ესე გადაკვეთი ირიბი მითითებები, რომ თურმე ჩვენ არ გვესმის, რომ უსაფრთხოების ბერკეტების გარეშე ვტოვებთ ქვეყანას, მე ვფიქრობ, ჭირდება ძალიან ფხიზელი და ყისიერი რეაქცია ჩვენი მხრიდან და საზოგადოების მხრიდან. თუ საქართველოს პარლამენტის წევრები ამბობენ, რომ საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც არის ამავე დროს მთავარსარდალი ქვეყნის, აზიანებს ქვეყნის უსაფრთხოებას, წარმოვიდგინოთ რა ინტერესით და გულისყურით უყურებს ამ ტიპის განცხადებებს ჩვენი მეზობელი ქვეყნები, რომელსაც ძალიან უნდა მსგავსი განცხადებების მოსმენა. მეორე, თუ ისინი მართლა გულისხმობენ, რომ საქართველოს პრეზიდენტი ამ ტიპის საქმიანობას ეწევა, მაშინ მათ მყისიერად უნდა გადადგან ნაბიჯები. ეხლა ჩვენ ამაზე ქართული კულტურაც მიგვითითებს და რაც თავარია სამართლებრივი კულტურაც, რომ თუ ესე ფიქრობ, რომ პრეზიდენტი სპეციალურად აზიანებს ქვეყნის უსაფრთხოებას, მაშინ უნდა გადადგან ნაბიჯები, როგორც პარლამენტის წევრმა შესაბამის ორგანოების თან მიმართვის. სხვა შემთხვევაში ეს განცხადებები არის ზედაპირული პოლიტიკური განცხადებები, რომელიც ძალიან სასარგებლოა იმ ადამიანებისთვის და იმ ქვეყნებისათვის, რომელიც პირდაპირ არის დაინტერესებული ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების დაზიანებით. ქაბატონო ანა, სპეციალურად აზიანებს პრეზიდენტი უსაფრთხოებას ქვეყნისას, ეს პრინციპში მე ყოველ შემთხვევაში არ გამიგია, რომ ვინმე თქვა, შეიძლება უფრო მეტად იგულისხმა, რომ ასეთი შედეგის დაყენებით უსაფრთხოება დაზარალდებოდა უმრავლესობის წარმომადგენლობა. მაგრამ მაინც მინდა კითხოთ თქვენ, როდესაც მუშაობდით აი ამ შენიშვნებზე, რა დოზით ითვალისწინებდით თქვათ უსაფრთხოების თემატიკას? რამდენად თქვენი აზრით გადის აი ამ სეგმენტიდან იმ შემთხვევაში, ვთქვათ, თემა თუ კი პრემიერის დაქვემდებარებაში იქნება ეს კონკრეტული სააგენტო და არა სუსის ხელმძღვანელის? რა ქმნის აქ საფრთხეს? რაზე არის საუბარი არსობრივად? დიახ, მე მაინც დავკონკრეტებდი, იმიტომ რომ სულ მცირე სამ შემთხვევაში ჩვენ მქონდა მითითება იმაზე, რომ ამ ნაბიჯი ზიანდება თავდაცვის უნარიანობა, რომ ჩვენ მოტივირებული შენიშვნების წარდგენით, რაც არის ქვეყნის პრეზიდენტის კონსტიტუციური უფლება, თურმე დაცვის მექანიზმების გარეშე ვტოვებთ, უსაფრთხოების დაცვის მექანიზმების გარეშე ვტოვებთ ქვეყანას. მაშინ როდესაც უნდა გავიხსენოთ, რომ 2014 წლიდან ველოდებით ჩვენ საქართველოს პარლამენტიდან ისეთი კანონის წარმოდგენას, რომელიც იქნება საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისი და იმ მინიმალური სტანდარტების შესაბამისი, რომელიც საერთო სასამართლო და ევროპის საბჭო გვიდგენს.
რაც შეიძლება ამ მითითებას, რომ უსაფრთხოების უაზიანებ თუ არა უსაფრთხოებას. თუ ის შეთავაზება, რაც იყო ჩვენს მოტივირებულ შენიშვნებში, რომ ავიღოთ ეს სააგენტო და დაუქვემდებაროთ ის პირდაპირ საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ისე როგორც ეს არის სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის შემთხვევაში და დაზვერვის სამსახურის შემთხვევაში. თუ პარლამენტის წევრები, ზოგიერთი წევრი ფიქრობს, რომ ეს არის უსაფრთხოების დაზიანება და შესუსტება, მაშინ ეს მათი პასუხისგებლობის თემაა და მათ რა თქმა უნდა უფლება აქვთ ეს აზრი ქონდეთ, თუმცა ცოტა უცნაური იქნება, რომ ისინი ასეთ მოსაზრებას ქონდეთ საკუთარი პრემიერ-მინისტრის მიმართ. ჩვენ ხომ ვთავაზობთ, რომ ეს ორგანო, სააგენტო ახორციელებდეს ორ ფუნქციას და გვინდა თუ არ გვინდა, ეს ნამდვილად არ არის გემოვნების საკითხი, ნამდვილად არ არის ნდობის საკითხი, ეს არის ელემენტარული კანონისა და კონსტიტუციის დაცვის საკითხი. ქაოტონო ანა, დიახ, ჩვენ უნდა გავაკეთოთ შემდეგი რამ. დიახ, აი უკაცრავად ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოს გააწყვეტილება, დიახ, ძალიან უკაცრავად, ძალიან ჩვენი ხმები აცდენილია და მინდა რომ დაგასრულებინოთ და ბოლო კითხვაც დავსვა, დიახ, ძალიან. დიახ. გვინდა თუ არ გვინდა, მოგწონს თუ არ მოგწონს, გვესიმპათიურება თუ არ გვესიმპათიურება საკონსტიტუციო სასამართლო თავისი გადაწყვეტილებებით, ის ჩვენ უნდა შევასრულოთ, შესაბამისად უნდა განვაცალკეოთ გამოძიების ფუნქცია და ტექნიკურად ფარული მიყურადების მოსმენის ფუნქცია. წინამდებარე ამას ვუთითებთ ჩვენ და ვამბობთ იმისათვის, რომ ეს გავაკეთოთ და ამავე დროს ეს ორგანო დავტოვოთ როგორც ეფექტური ორგანო და არ ამგონია ვინმეს, არავის არ ქონია პრობლემა დაცვის სამსახურის მიმართ და დაზვერვის მიმართ. თუ ამით დასუსტდება უსაფრთხოება, მაშინ რა გამოდის, რომ დაზვერვის სამსახური და დაცვის სამსახური, რომელიც უკვე პრემიერთან არის, სუსტად მუშაობს და არ არის დაცული? ეს ხომ აბსურდია. თუ აქედან გამომდინარე, ჩვენ გვინდა რომ ეს ორი ფუნქცია დავიცვათ, დავტოვოთ ეფექტურად და ამავე დროს გამოვაცალკეოთ გამოძიებისგან. რა სინამდვილე მივიღეთ? მივიღეთ ის სინამდვილე, რომ შექმნილი არის საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელზეც სულ მინიმუმ 7 გაგებით რჩება რუტინული კონტროლი უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან. და ფინალში ქაბდონო ანა, იყო თუ არა თქვენთვის ნაწილობრივ მაინც მისაღები შენიშვნა იმის თაობაზე, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან უფრო მეტი პატივისცემა პარლამენტის მისამართით გამოსახატი, რომ სასურველი არ დაარღვიოთ ბალანსი და რომ ზოგადად არ უკარნახოთ პრეზიდენტს რა ჩაწეროს მან კანონში? პოლიტიკურ პასუხისგებლობაზე საუბარი რატომ გონია ვინმეს, რომ უპატივცემულობა ძალიან გასაკვირია. პოლიტიკურ პასუხისგებლობაზე მითითება, ვფიქრობ, არავის არაწყენს. მე დღეს თქვი, რომ მე არ წყენს, მაგალითად, როდესაც ვიღაცა მითითებს, რომ რაღაც კანონზე ან წყაროზე, რომელიც არ ვიცი, არც ის უნდა აღიქვას ვინმე მტკივნეულად, რომ მას მიუთითებენ პოლიტიკურ პასუხისგებლობაში, მაშინ, როდესაც მაგალითად ის რაც მოხდა ეროვნულ ბანკზე, სულაგერ ერთი წლის განმავლობაში ორი ურთიერთსაწინააღმდეგო პოზიცია დააფიქსირა ერთი და იგივე გუნდმა. ბუნებრივია მოსახლეობას, რომელიც ფათაშერის გადასახადებს იხდის იმისათვის, რომ შეინარჩუნოს ეს ორგანო და შეინარჩუნოს ის ხალხი, რომელიც აქ მუშაობს, ბუნებრივია შეიძლება გაუჩნდეს კითხვა პოლიტიკური პასუხისგებლობაზე იმ ხალხის მიმართ, რომელიც ცოტა ხნის წინ ამბობდა ერთს და ახლა რამდენიმე თვის შემდეგ ამბობს მეორეს. იგივე ვითარება გვაქვს საერთო სასამართლოებასთან მიმართებაში, იგივე ვითარება გვაქვს მოსმენებთან მიმართებაში, როდესაც უმრავლესობა დღეს გვთავაზობს იმას, რაც ჩვენ პრეზიდენტმა თავის ვეტოში შეესთავაზა რამდენიმე წლის წინ, როდესაც თქვა, რომ პირველ გასაღებში არ არის აუცილებელი, რომ მონაწილეობდეს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი. აქედან გამომდინარე, პოლიტიკურ პასუხისგებლობაზე მითითება, ამაზე საუბარი საერთოდ ჩვენი ისტორიიდან გამომდინარე ზოგადად ზედმეტი არ არის და ძალიან უცნაური და გასაკვირია, თუ ამას ვინმე განსაკუთრებულად მტკივნეულად იღებს. დიდი მადლობა ანა დოლიძეს, ქაბატონო ანა, თქვენ შემდეგ ჩვენთან ეთერშია დავით მათიკაშვილის გისმენთ კიდეც, თქვენ დაგჭათ რამე უმრავლესობისთვის სათქმელი მთელი დღეა მათთან პოლემიკაში გაატარეთ? არაფერი განსაკუთრებული, ჩვენ არგუმენტები გავცვალეთ. ბუნებრივია, როგორც მანამდე ჩვენ ისევე კონსულტაციების დროს მივესალმებით ჯანსაღ დისკუსიას, ჯანსაღ კამათს, არანაირად არ მიგვაჩნია ეს
მტკივნეულ პროცესად პირიქით. Მე მინდა გითხრა, რომ მე ვამაყობ იმ მონაპოვარით, რაც ქართულმა ხალხმა მოიპოვა, პატაშორის იმ სახელმწიფოს სახით, რაც დღეს გვაქვს, და სწორედ ამ ტიპის სახელმწიფოს, დემოკრატიული, ადამიანის უფლებებზე დაფუძნებული სახელმწიფოს შესაქმნელად გვინდა ჩვენს მოსმენების სისტემა. ალბათ თავარი ეს არის, რაც ჩვენ და ჩვენ მოსახლეობას უნდა გვახსოვდეს. მადლობა პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანს ანადოლიძეს. გადავდივარ დავით მათიკაშვილთან, ქართული ოცნების წარმომადგენელთან, პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილესთან. საღამოშიდობისა ბატონ დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში თქვენი კომენტარი, თუ შეიძლება, ვეტო რომ დაიძლეოდა ეს, ჩვენ ვიცოდით, თუმცა აი ამ დაძლევის შემდეგ რა მივიღეთ? რა არის, ვთქვათ, არსებითი სარგებელი დღევანდელი დღის შედეგად თქვენი აუდიტორიისთვის და იმათვისაც, ვინც შეიძლება არ არის თქვენი აუდიტორია, მაგრამ არის ამ ქვეყნის მოქალაქე, რომელსაც ჭირდება უსაფრთხოებაც და დაცული უფლებებიც? მოგესალმებით, დინო, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. დავიწყებ უსაფრთხოების საკითხებით, როგორც თქვენ ახსენეთ. დღეს ზუსტად 1 წლის თავზე ბელგიაში მომხდარი ტერაქტის შემდგომ, ზუსტად 1 წლის თავზე ლონდონში განმეორდა ტერაქტი, სადაც არის მსხვერპლი. ჩვენ თანაუგზნოთ ბრიტანელ ხალხს და კიდევ ერთხელ ვწმუნდებით, ნინო, იმაში, რომ უსაფრთხოების საკითხებთან მიმართებაში რაღაც თამაში, რაღაც ახალი ველოსიპედის გამოგონების მცდელობა და ექსპერიმენტის ჩატარება კატეგორიულად დაუშვებელია. აქ კიდევ ერთხელ ხაზე შემელია გავუსვა იმ ფაქტს, რომ დიახ, ჩვენ მოვიქეცით სწორად, როცა თავდაპირველად მივიღეთ ეს კანონი და დღეს, როდესაც დავძლიეთ პრეზიდენტის ვეტო. ბატონ დავით, თუ შეგიძლიათ უფრო დეტალურად მითხრათ, რა ასუსტებდა, აი უკაცრავად ჩაგეკითხებით, თუ შეიძლება, რა ასუსტებდა აქ ქვეყნის უსაფრთხოებას იმ, ვთქვათ, არსებითი შენიშვნების გათვალისწინებით, რაც პრეზიდენტმა ვეტოს მოაყოლა? სად იდო სისუსტე, დასუსტების მცდელობა გაცნობიერებული ან გაუცნობიერებელი? დიახ, ეს არის სისტემური შეცდომა, როდესაც ამ სახის კონკრეტულ შენიშვნებს და კანონპროექტს თავაზობს საქართველოს პრეზიდენტი. და რატოა მე ამას მოგახსენებ? თავდაპირველად მინდა განაცხადო, რომ რეალურად ამ შენიშვნების შემუშავებისას კონსულტაციები პრეზიდენტის ადმინისტრაციას ძალოვან სტრუქტურებთან ფაქტიურად არ გაუვლია. რეალურად ის, თუ რა წყაროს დაეყრდნო პრეზიდენტი მსგავსი შენიშვნების შედგენაში, ჩვენთვის უცნობია. მაგრამ სამაგეროდ ჩვენთვის ცნობილია ნინო, საქართველოს კანონმდებლობა, მაგალითად კანონის საჯარო სამართლის იურიდიული პირის შესახებ, სადაც სასახად არის ჩანაწერი გაკეთებული, რომ რა სტრუქტურაშიც არ უნდა იყოს სიპი, ის აუცილებლად დამოუკიდებელია. ჩვენთვის ცნობილია იგივე კანონის ჩანაწერი, რომ ასევე სიპის ხელმძღვანელიც დამოუკიდებელია და ის ემორჩილება ზოგადად კანონს და მის წესდებას, ამ სიპის წესდებას. შემოთავაზებულ ვარიანტში, შემოთავაზებულ შენიშვნებში იყო საუბარი იმაზე, ნინო, რომ ეს სისტემა პირდაპირ დაქვემდებარებული იყო პრემიერს. მოდით ახლა ვისაუბროთ ჩვენ და განვმარტოთ, თუ ამით რა იცვლება, რისკენ გვიბიძგებდა პრეზიდენტი. ჯერ ერთი, რომ უპირველესად ის, თუ სად იქნება კონკრეტული სტრუქტურა, ჩვენ ორი მოცემულობიდან გამომდინარე ვჯელოთ ამაზე. ერთი არის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც უნდა აღსრულდეს, და აქვე გეტყვით, რომ ერთადერთი, რაც ამ საკონსტიტუციო გადაწყვეტილების აღსრულებას ხელს უშლიდა, იყო ვეტო. დღეს ვეტო დაძლეულია და ის ბოლომდე აღსრულებულია, შემელიათ გითხრათ. და მეორე, ეს არის პარლამენტის დისკრეცია, როგორც საკანონმდებლო ორგანოსი, უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოსი, განსაზღვროს ის, თუ კონკრეტულად რა სად მიუჩენს ადგილს ამ ტექნიკურ სამსახურს. აქვე ხაზგასასმელია გითხრათ, რომ პარლამენტის პოზიცია იყო გააზრებული, გავლილი ჯერ ერთი პირველ რიგში სამუშაო ჯგუფთან ერთად, შეჯერებული იყო პოზიცია იმ კონკრეტულად იმ უცხებებთან, მათთან იყო კონკრეტული რეგულაციები, კონკრეტულ საფრთხეებთან მიმართებაში გავლილი და შემდგომ უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე, მოქმედი კანონმდებლობის საფუძველზე და საუკეთესო პრაქტიკის საფუძველზე, რომელიც სოფლიოში არსებობს, ჩვენ შევქმნით ეს კანონი, რომელსაც დღეს დაიძლია პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები. ბატონ დავით, მინდა რომ თავარია ჩვენ ხაზე გავუსვათ. მინდა რომ ჩვენი კიდევ ერთი სტუმარი, ვისთანაც თქვენ გეკნებათ პოლემიკა,
გამ ირაკლი აბესაძე შემოვიყვანო ეთერში და დაგიბრუნდებით. ბატონო ირაკლი, ის ევროპულ საქართველოს წარმოადგენს აღმშვიდობისა. ჩვენ უსმენთ ახლა კიდევ ერთხელ განმარტებას უმრავლესობის წარმომადგენლის. ისინი ვერ ხედავენ ვერანაირ პრობლემას იმაში, რომ კანონი ამოქმედდება ამ ფორმით, რომ ეს აგენტო შეიქმნება ვთქვათ სუსის ქვეშ და რომ რაც მათთვის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, ქვეყანაში უსაფრთხოების თემები აი ამ კანონის მიღების შემდეგ არ დასუსტდება პირიქით, უფრო გაძლიერდება რა არგუმენტები გაქვთ საპირისპირო? დიახ, ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ ვთქვათ, რა შეთავაზა საკონსტიტუციო სასამართლომ და რა პრობლემა დაინახა მოქმედ მოდელში. საკონსტიტუციო სასამართლომ განაცხადა, რომ საგამოძიებო ფუნქციებით აღჭურვილი სუსის შემადგენლობაში მოსმენის ტექნიკური საშუალებების დატოვება ტოვებდა გაუმართლებლად მაღალ რისკს იმისა, რომ ადამიანების ყინაცხოვრებაში უკანონო ჩარევა მოხდეს. პოპულარულ ენაზე რო ვთქვათ, ხორციელდებოდეს უკანონო მოსმენები, ის რასაც სამწუხაროდ შორის საზოგადოება გასაოცრების განმავლობაში ძალიან ხშირად ადევნებდა თვალყურს. ამის შესასრულებლად საკმარისი იყო ძალიან მცირედი ცვლილება იმ სისტემის, რომელ სისტემაზეც ახლა შევსაუბრობ, და კვლავ სახელმწიფო ფუნქციად დატოვება ფარული საგამოძიებო მოქმედებების შესრულებით, ოღონდ ეს სააგენტო უნდა ყოფილიყო რეალურად დამოუკიდებელი სუსისგან, თუნდაც ქვემდებარე საქართველოს პრემიერ-მინისტრის, რომელიც ასევე სახელმწიფო რაღაცა თანამდებობის პირია და აქ არავინ არ დაობს. დღეს კოლეგების მხრიდან ტრიბუნა გაისმა კიდეც, რომ პრივატიზაციას ითხოვდა სახელმწიფო უსაფრთხოებისო და არა, თუკი პრემიერ-მინისტრის ქვეშ იქნებოდა ეს ტექნიკური სააგენტო დაქვემდებარებული, ალბათ საზოგადოებას მარტივად ესმის, რომ არანაირ პრივატიზაციაზე აქ საუბარი არ არის. ეხლა რაც შეეხება სახელმწიფო უსაფრთხოებას და არაერთხელ დავსვი ეს შეკითხვა მე დღეს დარბაზში და ვერც კოლეგებისგან და ვერც საქართველოს პრეზიდენტის წარმომადგენლისგან, იმიტომ ეს პრობლემა არ არსებობს, კონკრეტული პასუხი ვერ მივიღე. იმისათვის, რომ სახელმწიფო უსაფრთხოება იყოს უზრუნველყოფილი, ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ კომპეტენტურ სახელმწიფო ორგანოებს ჰქონდეთ უფლება მოითხოვონ ფარული საგამოძიებო მოქმედების ჩატარება და შემდგომ გაანალიზონ ის ინფორმაცია, რომელსაც ფარული საგამოძიებო მოქმედების ჩატარების შემდგომ მიიღებენ. ეს კომპეტენტური ორგანოები დღეს არიან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა, ანუ ვიც აწარმოებს გამოძიებას. დღეს მოქმედი სისტემით საქართველოს სასამართლოს პროკურორის ან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის გადაწყვეტილებით სისხლსამართლის საპროცესო კოდექსის ან ფონდაზოების საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონების შესაბამისად ფარული საგამოძიებო მოქმედებების ჩატარებაზე იღებს გადაწყვეტილებას ეს სამი ორგანო და შემდგომ მიღებულ ინფორმაციას აანალიზებენ საგამოძიებო ორგანოები. ახალი კანონითაც ეს სისტემა რჩება უცვლელი. სახელმწიფო უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად ფარული საგამოძიებო მოქმედების ჩატარებაზე გადაწყვეტილებას კვლავ მიიღებს სასამართლო ან პროკურორი თავის დასაბუთებულ შუამდგომლობით ან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. აი, სწორედ ეს მინდა ახლა ვკითხე უმრავლესობას. აი, დავასრულებ, ორი წინადადება მინდა ვთქვა. დავასრულებ პოზიციები. კვლავ ეს ორგანოები გაანალიზებენ მიღებულ ინფორმაციას, უბრალოდ საუბარია, რომ ტექნიკური აღმსრულებელი ვინ იქნება იმ დავალების, რომელ დავალებასაც კვლავ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურები იღებენ. და აქ არის სწორედ შეკითხვა, თუ კი ამ ტექნიკური შემსრულებელი ინფორმაციის მიმწოდებელი სუსისთვის იქნება საქართველოს პრემიერ-მინისტრის ქვეშ ყოფის სააგენტო, აქ სად დაიკარგა სახელმწიფო უსაფრთხოების პრინციპი. მაგრამ აქ ძალიან ნათელი რჩება, რომ არანაირ სახელმწიფო უსაფრთხოებაზე საუბარი არ არის. მათ უბრალოდ სუსს დაუტოვონ ხელში ის ხურმილი, რომლითაც ადამიანებს უსმენენ. აი, ბატონო, გასაგებია თქვენი პოზიცია. მოდით, ბატონ დავით, კითხეთ, არსებითი მოსვენების შესაბამისად მიიღებს. მათ სურს უკანონო მოსვენების შესაძლებლობა დატოვონ სუსში იმ ტექნიკური საშუალებების დატოვებით, რომლის გარეთ გატანა სუსიდან, თუმცა სახელმწიფო ფუნქციად დატოვება არ შეიძლება სახელმწიფო უსაფრთხოებას რაიმე საფრთხეს აყენებს. გადლოთ, ბატონ დავით, აი, ორ თემა შეეხო ახლა თქვენი ოპონენტი, ერთი ის, რომ არსებითად თქვენ ვერ შეძელით ის ასე ფიქროს. აა, და ერთ დავამატებ ბატონო, ძალიან დიდ გოდის შეგეძლოთ ერთი წეადადების საშუალება მომეცით. ბატონმა დავითმა არა ფაქტობრივის უზუსტობა თქვა ერთი, როდესაც თქვა, რომ საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციას არ გაუვლია კონსულტაციებიო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან. დღეს ტრიბუნიდან განაცხადა პრეზიდენტის წარმომადგენელმა ქალბატონ მანადოლიძემ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან შედგა შეხვედრა თებერვლის თვეში და მათ დეტალურად გაიარეს ეს კანონპროექტი. რაც შეეხება სახელმწიფო უსაფრთხოებაზე, თავად ბატონი
Nino, პირველ რიგში რა მინდა გითხრათ, ახლა უსმენთ ჩემს ოპონენტს და ეს არის კლასიკური შემთხვევა სასურველი სინამდვილეთ გასაღებისა და საზოგადოების შეცდომაში შეყვანისა. აქვე უნდა ვთქვა აუცილებლად ის რაც გაიჟღერა ჩემს წინა სპიკერებისგან, რომ კუდიანებზე დევნის საკითხი იდგა ზოგადად დღის ეს რიგში. მეგობრებო, მე მინდა ზოგადად საზოგადოებას განუცხადო კუდიანებთან დაკავშირები და მათ დევნასთან დაკავშირები წერტილი არც ვეტოს და უსვია ახლა და არც მის დაძლევას. აქ 2012 წელს კოალიცია ქართული ოცნების გამარჯვებამ გამოიწვია კუდიანებზე დევნის აღკვეთა ჩვენს ქვეყანაში და ეს ბატონმა ირაკლიმ ძალიან კარგად უნდა იცოდეს, რამე თუ სწორედ ის წარმოადგენდა იმ ხელისუფლებას, რომელიც ასე ფართოდ ახორციელებდა ამ უარყოფით პრაქტიკას. რაც შეეხება თქვენს კითხვას, მოდი ჩვენ უდნავ სხვანაირად შევხედოთ ახლა ამ საკითხს. თქვენ მეკითხებით, რა შემთხვევაში გამოიწვევს დასუსტებას პრეზიდენტის შენიშვნების გაზიარება? მე შემიძლია ეს კითხვა შემოვატრიალო და გითხრათ, რატომ არის პრეზიდენტის შენიშვნები არგუმენტირებული და ამ შემთხვევაში რას გამოიწვევდა პრეზიდენტის შენიშვნები, რომ გაგვეზიარებინა კონკრეტულად ამ კანონთან მიმართებაში? მოდი სისტემურად შევხედოთ და საზოგადოებისთვის რომ იყოს ნათელი, ისე ავხსნათ ეს ყველაფერი. საკონსტიტუციო სასამართლომ ჩვენ გითხრა ორი მნიშვნელოვანი საკითხი. ერთი ის, რომ თვითონ ამ სტრუქტურას, რომელიც იქნება ფარული საგამოძიებო მოქმედებები დაკავებული, არ უნდა კონდეს ინტერესი გამოძიებისადმი და მეორე, არ უნდა იყოს აღკვეთილი კანონში დაწერილი პარალელური წომის შეუძლებლობა. ეს უნდა იყოს ნორმატიულად დადგენილი. დაუბრუნდეთ პირველს. სტრუქტურა, რომელიც კანონმდებლობით შეიქმნა, ამ სტრუქტურას არანაირი ინტერესი გამოძიებისადმი არ გააჩნია. თუ კი ჩვენი იმას, ვისაც ეს სტრუქტურა ექვემდებარება, არ ჩდება კითხვა ბატონ დავით. ბოლომდე თუ შეიძლება, ნინო. კი, რა თქმა უნდა, თუმცა აქვე გზას ჩდება კითხვა. პასუხამდე რომ მივიდეთ, საჭიროა გარკვეულ მსჯელობაზე ავაგოთ სულ ერთი წუთი, ძალიან მოკლედ გეტყვით, იმისთვის რომ ჩვენ ლოგიკურად გავიგოთ თუ რას გულისხმობ. თუკი ჩვენ საუბარია გაქვთ იმაზე, რომ ამ სტრუქტურას არ უნდა კონდეს ინტერესი გამოძიებისადმი, დიახ, ამ სტრუქტურას ინტერესი არ არის გამოძიებისადმი. თუკი აქ საუბარია იმაზე, რომ ეს არ არის დამოუკიდებელი, რას ფთავაზობს ჩვენ პრეზიდენტი? ჩვენ პრეზიდენტი თავაზობს, რომ ეს სისტემა უშიშროების მთლიანი ვერტიკალიდან გამოვიდეს და პირდაპირ დაექვემდებაროს საქართველოს პრემიერ-მინისტრს. თუ კი ამ ყველა სამინისტროს და უწყების ქუდი ხელმძღვანელი რგოლი არის პრემიერ-მინისტრი, დამოუკიდებლობის რა ხარისხზეა ლაპარაკი, როდესაც საბოლოო ჯამში საბოლოო დაქვემდებარება მაინც პრემიერთან მიდის, იქნება ის ამ შემთხვევაში სუსის სტრუქტურაში ერთი დანაყოფი, რომელიც დამოუკიდებლობის ძალიან მაღალი ხარისხით სარგებლობს იგივე ამ კანონმდებლობიდან გამომდინარე, რომელზედაც ჩვენ მოტივირებული შენიშვნების კუთხე დავძლიეთ ვეტო, თუ არ იქნება აქ ეს ცალსახა და საზოგადოებას კარგად ესმის და კარგად უნდა გაიგოს აუცილებლად, რომ რეალურად აქ აბსოლუტურად პრობლემა სხვა რამეშია. პრობლემა იმაშია, რომ შეცდომის სისტემური შეცდომებით და უსაფრთხოების საკითხებთან გარკვეული თამაშით ჩვენ ქვეყანა არ უნდა დავაყენოთ რაღაც ისეთი რისკების წინაშე, რომელსაც საბოლოო ჯამში, რომელზედაც პასუხს არც ბატონ ირაკლის, არც ქალბატონ ანას, არც ჟურნალისტებს და არც სახალხო დამცველს, არამედ მართველ გუნდს, უმრავლესობას და ხელისუფლებას მოკითხავენ, ღმერთმა დაგვიფაროს რაიმე პრობლემა რომ მოხდეს და რაღაც გარკვეული ესეთი უარყოფითი ფაქტები რომ მოხდეს ჩვენ ცხოვრებაში. ამიტომ ჩვენ უნდა ვენდოთ, ეხლა ბატონმა ირაკლიმ განაცხადა რომ მანო შეცდომა ჩემზე, რომ შეცდომა დაუშავო ანამ ბრძანა, რომ იყო კონკრეტულად უსაფრთხო
მოთხოვების სამსახურთან გავლილი. ჩვენ თვითონ სამართალდამცავ სისტემასთან კარგად გააზრებული და გაანალიზებული არ ყოფილა ყველა ის შენიშვნა, რომელიც ხდება სისტემის გამოტანა. პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნების სახით წარმოგვიდგენია. ამიტომ ეს საკითხი იმისთვის, რომ საზოგადოებამ დაინახოს რეალურ ფერებში, არ მოხდეს ინსინუაციები და პოლიტიკური ქულების დაწევა და ხელოვნურად ტემპერატურის აწევა, ყველა თვითონმა ჩვენმა მოქალაქემ უნდა იცოდეს, რომ დიახ, დღეს ქართული სახელმწიფო ზრუნავს მათზე, ზრუნავს როგორც მათი კონკრეტული უფლებების დაცვაზე, ასევე ჩვენი საზოგადოების უსაფრთხოების დაცვაზე, რასაც განმეორდები და ვიტყვი დღევანდელი ლონდონის ტერაქტმა, კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, თუ რა მნიშვნელოვანია იყოს სისტემა, რომელიც მყისიერად იმოქმედებს და სახელმწიფოს გააჩნდეს სრული რესურსი იმისა, რომ როგორც ადამიანის კონკრეტული უფლებები დაიცვას, ასევე დაიცვას საზოგადოების უსაფრთხოები. დაგიბრუნდებით ბატონ დავით, ბატონ ირაკლი, მოისმინეთ კიდევ ერთხელ ბატონი დავითის არგუმენტები უსაფრთხოებაზე, გადის მთავარი ხაზი ამ გადაწყვეტილების, როგორც კიდევ ერთხელ ვიგებთ ჩვენ, რა გაგკიდებს საპირწონე არგუმენტია არგუმენტები უსაფრთხოებაზე? ქალთორდინო, ნამდვილად არ მოგვისმენია არგუმენტები უსაფრთხოებაზე. თქვენ თუ არ სულთ ამის მოსმენა ვერ მოისმენთ, ხადია ბატონო. შემოუარა ძალიან კონკრეტულ შეკითხვას, კვლავ გვერდია უარა და კვლავ უარი თქვა, გაეცა თავი შეკითხვისთვის პასუხი. საკონსტიტუციო სასამართლოს დავალება შესრულებული იქნებოდა შესაბამისად კონსტიტუციური პრინციპების დაცვით, ადამიანების უფლებების დაცვის გათვალისწინებით სახელმწიფო უსაფრთხოება უზრუნველყოფილი იქნებოდა, თუ კი სააგენტო კვლავ სახელმწიფო ხელში, თუმცა სუსისგან დამოუკიდებლად იარსებებს. სწორედ ასეთი კანონია ირაკის შემოთავაზებული. სუსის შემადგენლობაში რა განსხვავება ამ მოდელებს შორის და რა კონკრეტული საფრთხე შეიძლება შექმნას პრემიერ-მინისტრის ქვეშ ამ სააგენტოს დაქვემდებარებამ, მაგალითად იმ შემთხვევაში, თუ კი მაგალითად პრეზიდენტის დაქვემდებარებისა, პრემიერის დაქვემდებარებაში არის პირდაპირ დაზვერვის სამსახური, რომელიც ასევე მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს, მათ შორის ქვეყნის უსაფრთხოების უზრუნველყოფის თვალსაზრისით, და არანაირი შენიშვნა ამ მოდელის მიმართ ჩვენ კოლეგებს არ გააჩნიათ. ამიტომ აქ კონკრეტული პასუხი არ არსებობს. შეუძლებელია ბატონ დავით კონკრეტული პასუხი გქონდეთ, იმიტომ რომ ამ პასუხს 1000-ჯერ დაწერილს და გადაღეთ უკვე საზოგადოებას თავს უახლოს. ამიტომაც არის, ჩემო ბატონო დავით, რომ სამოქალაქო საზოგადოება სრულად სახალხო დამცველი ამდენდა ჩვენთვის ცნობილია. საქართველოს პრეზიდენტი, პოლიტიკური პარტიების აბსოლუტური უმრავლესობა, არც ერთი პოლიტიკური პარტია არ გამოჩნდა, ვინც ქართული ოცების გარდა ვინც ხებ ხარს დაგიჭერდათ. ყველა ეს ხალხი ხედავს ადამიანის უფლებების დარღვევის მომეტებულ საფრთხეს იმ კანონპროექტში, რომელიც თქვენ კონსტიტუციური პრინციპების უგულებელყოფით მეორე თუ მესამე ჯერზე მიიღეთ და ცდილობთ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ხელში დაუტოვოთ მოსმენების ის ტექნიკური საშუალება, რომელიც მას არ ჭირდება. მას ჭირდება ინფორმაცია, რომელიც გაანალიზების შემდეგ უზრუნველყოფს ჩემს, თქვენს, ჩვენი საზოგადოების რა ჭირდება უსაფრთხოებას, საქართველოში ყოფი მოქალაქის უსაფრთხოებას, მაგრამ ის თავად ყურმილი გომელაურს, ბატონო დავით, დავასრულებ, არ შეიძლება გომელაურს ეჭიროს ყურმილი. არ შეიძლება თქვენ სალაპარაკო მესიჯს ეხა, რასაც ეთერში საუბრობდეთ, გომელაური კითხულობდეს წინასწარ და შენიშვნებს იძლეოდეს. აი ეს არ შეიძლება, როდესაც ასეთი საკითხის გამო განცხადება სამსახური ყავს და ამის წკიცებულებები არსებობს, როდესაც ამის წკიცებულებები არსებობს და ყველამ კარგად ვნახეთ ის მეილ ლისტი, რომელშიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიც არის ჩასმული და ბატონი გომელაურის დრო რჩება თურმე, რომ წაიკითხოს პოლიტიკოსების მიერ საქმეელი მესიჯი, რომელიც შეგონ პარლამენტში თუ სამინისტროების კედლებში უნდა გაჟღერდეს. აი ასეთ სისტემაში ბატონ გომელაურს არ შეიძლება დაუტოვოთ. ასეთ ფურცლებს მე და თქვენ გავაკეთებთ უბრალოდ 5 წუთში, უნდა იყოს პასუხისმგებელი უსაფრთხოებაზე, ძალიან ფუნქციონალში საზოგადოებრივი იმ ინფორმაციის გაანალიზებაზე, რომელსაც დამოუკიდებელი სააგენტო მიაწერს. ირაკლი, კიდევ ერთხელ მოგცემთ რეზიუმეს საშუალებას, ბატონ დავითს მინდა მაინც ვკითხო. ბატონ დავით, ძალიან კაფიოთ თუ გაქვთ პასუხი კითხვაზე, რა რითი გაითვალისწინეთ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება? თქვენ დატოვეთ იმ უწყების ხელთ თქვათ მოსმენების ბერკეტი, იგივე როგორც თქვენი ოპონენტი ამბობდა, ყურმილი, რომელ უწყებასაც თავში სუს აქვს გამოძიების ინტერესი და ფუნქციაც. რა შეიცვალა? რითი შეასრულეთ საკონსტიტუციო გამოძიების ინტერესი, მაგრამ სუსი ნინო არ აკონტროლებს ამ ორგანიზაციას, მას ამ სტრუქტურას, ამიტომ არის რატო დატოვა? აი ამ შეკითხვას გაეცით პასუხი. სუსი კანონმდებლობიდან გამომდინარე საუბრობენ ისინი, კარგად იცნობენ, არგად უნდა იცნობდნენ კანონმდებლობას. მე გეტყვით ირაკლი, რა შეასაქმე. როდესაც სააგენტოს, რომელიც ჯერ კიდევ კანონიდან გამომდინარე, მე წეგანაც ვახსენე და ეხლაც გეტყვით, საჯარო სამართლის იურიდიული პირის შესახებ კანონიდან გამომდინარე, მას პირდაპირ გააჩნია დამოუკიდებლობის სტატუსი და ეს კანონიდან გამომდინარეობს, ეს ჩემი და თქვენი მოგონილი ნამდვილად არ არის. როდესაც ასეთ სტრუქტურას
გააჩნია 5 პლუს 1, ანუ 6 მაგი კონტროლის მექანიზმი, სადაც არის ჩართული საქართველოს პარლამენტი. კონტროლი ამას ჭირად ახობს და ესეც საქართველოს საქართველოს პარლამენტი დოგმატიკურ ფაქტ რომელიც ამოწმებს სააგენტოს შესაძაბისი მიცემული დღის წესრიგის პარგლებში. როდესაც აქ არის პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორი და უზენაესი სასამართლოს მიერ შერჩეული მოსამართლე, რომლებიც აფილტრავენ, სადაც ორი ხაზით გადის ნინო როიცოდეს საზოგადოებამ კონტრდაზვერვის საკითხები, საკითხებთან დაკავშირებით არსებული ფარული საგამოძიებო მოქმედებებზე კონტროლი, ევალება უზენაესი სასამართლოს მიერ შერჩეულ მოსამართლეს, ყველაფერ დანარჩენზე ევალება პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორს. როდესაც ყველა საგამოძიებო მოქმედება აბსოლუტურად სასამართლოს გადაწყვეტილებით ატარდება, როდესაც ამ კონკრეტული სტრუქტურის ხელმძღვანელის არჩევაში მონაწილეობას იღებს სახალხო დამცველი, პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორი, პარლამენტის იურიდიულ საკითხთა ადამიანის უფლებათა თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეები, სრული სპექტრი ყველა, ვისაც კი შეიძლება კონკრეტულ სიტუაციებთან მიმართებაში მოეკითხოს ჭკუა მარტივად რომ ვთქვათ და საზოგადოებამ რო გაიგოს. აი ეს ყველაფერი იღებს რომ ამ სტრუქტურის ხელმძღვანელის არჩევაში მონაწილეობას, რომელსაც მერე უკვე ნიშნავს საქართველოს პრემიერ-მინისტრი და აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ანუ ხას უსმევ ამ სტრუქტურის დამოუკიდებლობიდან გამომდინარე ერთი და მეორე იმიდან რომ მას არ გააჩნია გამოძიებისადმი არანაირი ინტერესი აბსოლუტურად და მესამე რომ პარალელური მოსმენის ალბათობა არ არსებობს ამ კანონმდებლობით, რაც ჩვენ შევთავაზეთ დღეს საზოგადოებას. ერთ მნიშვნელოვნად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება შესრულდა, მაგრამ შესრულდა როდის? შესრულდა დღეს. იმიტომ შესრულდა დღეს, რომ გარკვეულ მომენტში სწორედ ვეტომ შეუშალა ხელი ამ კანონის ამოქმედებას. გასაგებია და ფინალში ბატონ ირაკლი. მარტივი შეკითხვა შეიძლება ბატონ დავით და უსვა? ძანეთ კი ბატონო. ბატონინო, ერთ მარტივ შეკითხვას და უსვა. ფინალში, ჩვენ ფინალში ვართ უკვე, მე ჯერ ვეღარ დაგიბრუნდები. მაშინ იქნებ განგვიმარტოთ, მაშინ იქნებ განგვიმარტოთ სახელმწიფო უსაფრთხოების უზრუნველყოფის თვალსაზრისით სუს რა უფლებები ექნება სააგენტოს მიმართ. ანუ ჩვენ ვამბობთ, სულად დამოუკიდებელია, ჩვენ ვამბობთ, რომ გარე კონტროლია, მაშინ სუსის სისტემაში თუ ჩვენ არ გვინდა სწორედაც უკანონო ზეგავლენა, ბატონო დავით, ჩვენ ვსაუბრობთ ეხა უკანონო მოსმენებზე, რაც თქვენ აღწერეთ, ის არის კანონიერი მოსმენები, როდესაც მოქმედება ექნება სააგენტოს მიმართ, რითაც დამატებით იქნება სახელმწიფო უსაფრთხოება უზრუნველყოფილი. აი კონკრეტულად ეს გვიპასუხე თვაში. კი ბატონო, ნინო, თუ შეიძლება გაგცემთ პასუხს ბატონ ირაკლის კონკრეტული პრობლემა გააჩნია ის, რომ მის მეხსიერებაში უკანონო მოსვენების თემა არის საკმაოდ კარგად წარმოდგენილი. ბატონო, კონკრეტულად გვიპასუხე. რა ხდებოდა იმ ალბედით წლებში? ეხა გეტყვი დღევანდელ სიტუაციას. ამ უპასუხისგებლო განცხადებათა კასკადს, რომელსაც დღეს ჩვენ ვისმენდით და სამწუხაროდ ეხლაც ვისმენთ, იმატება კიდე ერთი რამ, რომ თვითონ არქიტექტურა, სტრუქტურა ამ სამსახურის არსებობისა აუცილებლად უნდა იყოს ისე, რომ არანაირი საფრთხე არ შეექმნას კონკრეტული გადაწყვეტილებების შესრულებას, რომელზედაც სანქციას სასამართლო გასცემს, ან გასცემს თავდაპირველად პრემიერ-მინისტრის ქვეშ თუ იქნებოდა საფრთხე, ეკნებოდა გაზვერვის სამსახური რამე საფრთხე მე გეუნებით სრული პასუხისგებლობით, რომ ჩვენი ოპონენტების ნებაზე რომ მიუშვა ჩვენი უსაფრთხოების სამსახური, მე არ ვიცი დღეს შეიძლება რა შედეგი დამდგარიყო, იმიტომ რომ უპასუხისგებლობა რა შედეგი მოიხატება არ მიშვება თქო ეს მითხარით, რა უფლებები ექნება სამართლებრივ ენაზე, რა უფლებები ექნება და გეუნებია რომ ჩვენ უკეთ ვიცით პარლამენტმა ამ ხელა სამუშაო ჯგუფმა, როდესაც იმუშავა და კონკრეტული სტრუქტურა და სისტემა შექმნა, ამ ყველაფრის ჩვენ უკეთესად ვიცით, რომ ეს სისტემა უკეთესად იმუშავებს პრემიერ-მინისტრის პირობებში, როდესაც პრემიერი იქნება ეს სისტემა პარლამენტს არ შეუქრია, ბატონო დავით, ეს სისტემა შექმნა გომელაურმა ერთმა ადამიანმა და მან ნამდვილად ძალიან ცუდად იცის სახელმწიფო უსაფრთხოებას ახმაში ვერ მანიცის იუანიშვილი მაგრამ ვერ მიმღერებ სიმღერა ვიცი ორხმაში მე ცალხმაში შეიძლება ფინალში ვართ უკვე როდესაც პრემიერი ნიშნავს ამ სტრუქტურის ხელმძღვანელს ნინო მაპატიეთ როდესაც პრემიერი ნიშნავს ამ სტრუქტურის ხელმძღვანელს როდესაც მას აკონტროლებს საქართველოს პარლამენტი
ლაბორანტი, სახალხო დამცველი, პერსონალური მონაცემების დაცვის ინსპექტორი, უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები, საერთო სასამართლოები და პლუს იქ აუდიტი კიდე ფინანსურ საკითხებში, ჩვენ საერთოდ ნდობა არ გაგვაჩნია სახელმწიფოს მიმართ, სადაც ვცხოვრობთ, ჩვენ შეგვიძლია ამ კონტექსტი და ამ ტონით ვისაუბროთ უშროებაზე. აი სწორედ ეგ არის ჩვენს ოპონენტებს ნდობა არ გააჩნიათ, ეს გასაგებია ჩვენ სცენაში ახლა შემთხვევაში ეს პოლიტიკური ძალა ეს პრობლემები შეიძლება უსაფრთხოების კონფლიქტი. ამიტომ უნდა დაუჯეროთ პროფესიონალებს, უნდა ვენდოთ გუნდს, უნდა ვენდოთ პარლამენტს, რომელსაც საქართველოს მოსახლეობამ გამოუცხადა ნდობა უმრავლესობას და ჩვენი დაწყებული საქმე უსაფრთხოების დაცვის კუთხით ვერც ბატონი ირაკლის და ვერავის ამ უპასუხებელ განცხადებებით ვერ შეჩერდება. ბატონ დავით, აი ვიდრე დაგემშვიდობებით, მე ხა უნდა დაგემშვიდობოთ, მაგრამ Facebook-ში, სოციალურ ქსელში გადავაწყდი უფრო სწორად ამომიგდო ახლა ზვიად კვაჭანტირაძის კომენტარი, ასეთი პოსტი, ეგრეთ წოდებული სამბობს ასტრამეს, გარდაიცვალა ვეტო, გამოსვენება ნორა გაბისკირია საკლდამიდან დღესვე მზის ჩასვლამდე. ხუმრობთ ბატონო დავით ამ თემაზე? თქვენ დღეს უჩიოდით რომ პატივს არ ქცემთ პრეზიდენტის ადმინისტრაცია, ახლა თქვენ როგორ უბრუნებთ? სხვათაშორის აგერ ხედავ რომ ეგრეთ წოდებული შეარი, ანუ გავრცელება ამ პოსტს აქვს ერთი ეკაბესელია არის განსაკუთრებული მომწონებელი ამ პოსტის. მაინტერესებს რა ტიპის რიტორიკაა ეს პრეზიდენტის მისამართით? კეთყვით მოგახსენებ, ჯერ ერთი ნინო იუმორს, იუმორის თვალით უნდა შევხედოთ აუცილებლად, სხვანაირ კონტექსში ეს არ უნდა განვიხილოთ. პირველი ეს არის, მაგრამ ამ იუმორის ნოყიერი ნიადაგი რა არის, იმასაც გეტყვით. ვეტო არ უნდა გაცვდეს. ვეტო უნდა იყოს ისეთი ინსტრუმენტი, რომელიც კონკრეტულ საჭირო სიტუაციაში იმუშავებს ისე ზუსტად, როგორც ამას კანონმდებლობა ითვალისწინებს. მე არ თქვა თქო უნდა არ ვამბობ რომ ეს არის პრეზიდენტის დისკრეცია და მას რა თქმა უნდა შეუძლია გამოიყენოს ვეტო მაშინ, როცა ეს მისი სურვილი იქნება, მაგრამ მეორეა რეალობა. ეს არის მისი უფლება, მეორე უფლება, რომელიც პარლამენტს გააჩნია, არის ვეტოს დაძლევა და ერთ მაგალითს გეტყვით მხოლოდ. ბუნდესტაგის წევრთა მქონდა ამას წინა შეხვედრა ნინო და პირდაპირ დაუსვი კითხვა, რომ რამდენჯერ იქნა გერმანიაში პრეზიდენტის მიერ ვეტო გამოყენებული. ის რამე პასუხა, ერთხელ ერთ საკითხზე დაფიქრდაო, იფიქრაო და იმ საკითხზეც არ გამოიყენა ეს ვეტო. როდესაც გერმანიაში როგორი სისტემაა მოსმენების, ბატონო დავით, ისაც გარკვეულ ემოციურ განწყობას ნინო ქმნის და ამას ალბათ გერმანიაში არიან დაცულები მოქალაქეები მოსმენისგან მრავალი წელია. ეს არის იუმორი და იუმორის სახით უნდა შევხედოთ ხოლმე. კარგი, უმრავლესობა ამას როგორც ჩანს იუმორით უყურებს. მე უბრალოდ მაინც გამიჩნდა ეს შეკითხვა, რატომ თქვათ ასეთი ტიპის იუმორი გაშარჟება პრეზიდენტის ვეტოსი. ბუნებრივია ეს თქვენი ნება და თქვენი წარმომადგენლების. მადლობა ჩემს ორსტუმას დავით მათიკაშვილს, ირაკლი აბესაძეს გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ რეკლამისკენ მიდივართ, რეკლამის შემდეგ პრეზიდენტის ადმინისტრაციას უმასპინძლებთ უფრო მეტი დეტალი. ფიქრია ჩიხრაძე იქნება პრეზიდენტის მრჩეველი პოლიტიკურ საკითხებში, ჩვენი სტუმარი. ჩვენ მას მთავარ კითხვას დაუსვამთ. აი ამ ყველაფრის შემდეგ რაც ჩვენ დღეს კიდევ ერთხელ ვნახეთ, ბოსდაბოლის პრეზიდენტი რა ფუნქციას იძენს ქვეყანაში? დროებით. უსაფრთხოების სახელით მოსმენების გასაღების სუსს. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, წარმოგიდგენთ პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელს, მრჩეველს პოლიტიკურ საკითხებში, ფიქრია ჩიხრაძე. საუმშვიდობო საქაუტო ფიქრია, ჩვენ უსაფრთხოებასა და ადამიანის უფლებების გამიჯნაზე და ორივეს დაცვაზე ვრჩელობთ. ამასობაში კი უმრავლესობა წარმომადგენელიც გვყვებოდა. ახლა ის ახალი პრობლემა კიდევ ერთი, რაც ლონდონში ამწუხებში მოხდა, საერთაშორისო მედია იუწყება, რომ ლონდონში პარლამენტთან ტერორისტული თავდასხმისას ერთი ადამიანი დაიღუპა, რამდენიმე კი დაშავდა. მსოფლიოს მაუწყებლები გადმოსცემენ, პირდაპირ ეთერში არიან სწორედ ბრიტანეთის დედაქალაქის ცენტრიდან. იქ აღმოჩნდა, რომ შეერღებულმა თავდამსხმელმა ადამიანი მოკლა, რამდენიმე ადამიანი კი სროლით დააშავა. მათ შორის არის პოლიციელიც. თავდამსხმელმა სავარაუდოდ დანით მიაყენა ჭრილობა მას და თვითმხილველები ამბობენ, დაყვებიან როგორც ბრიტანეთის მაუწყებლების, ასევე სხვადასხვა ტრანსნაციონალ
ორიგინალური მედიის საშუალებით, რომ პოლიციამ თავდამსხმელის ლიკვიდაცია მოახერხა. ეს უკვე დადასტურებული ინფორმაცია. სკოტლანდ იარდმა კი მომხდარი ტერორისტული თავდასხმად უკვე აღიქვა, ანუ შეაფასა, ასეთი კვალიფიკაცია მისცა. ჩვენ საინფორმაციო საშუალებით ბუნებრივია 22 საათზე გავა ეს ჩვენთან ეთერში, უფრო მეტ დეტალს გიამბობთ აი ამ ძიმე ფაქტის შესახებ. Studiaში გადმოვინაცვლოთ, ხაბოდონ ფიქრია. აი სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი თემა, რაზეც უმრავლესობის წარმომადგენლებმაც გამოხვილა ყურადღება და არაერთხელ მიგითით ეს დღის განმავლობაში, რომ პრეზიდენტმა ვეტო დაადო უსაფრთხოებას საკუთარი მოქალაქეების და არა რაღაცა პრინციპული მოსაზრებებით გამოწვეულ, თქვათ, რაღაცა ფორმა მისცა კანონს. მოსცდილობდა რომ მიეცა ფორმა კონკრეტული კანონისთვის. რა პასუხი გაქვთ ამ თემაზე? მოგესალმებით. ძალიან სამწუხაროა ეს ფაქტი, რაც თქვენ ახლა ხანს ამცნეთ საზოგადოებას, და ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ასეთ ვითარებაში ცხადია უსაფრთხოების ზომების დაცვა და დემოკრატიული სამყარო ასეთ ზომებს მიმართავს. მაგრამ დემოკრატიულ სამყაროს არასოდეს უთქვამს უარი ადამიანის უფლებებზე და საერთოდ ერთმანეთთან დაპირისპირება ადამიანის უფლებებისა და ქვეყნის უსაფრთხოებისა, მე ვფიქრობ, არის აბსოლუტურად უკონტექსტო რამ. იმიტომ რომ სახელმწიფოს უსაფრთხოება ნიშნავს როგორც ადამიანების პირად უსაფრთხოებას, მათი სიცოცხლის ხელყოფის უსაფრთხოებას, ასევე ნიშნავს მათი პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობასა და უსაფრთხოებას. ჩვენ თუ ვაშენებთ დემოკრატიულ სახელმწიფოს, ეს ჩვენთვის უნდა იყოს როგორც ანბანური ჭეშმარიტება და ამას ბევრი განმარტებები არ უნდა ჭირდებოდეს. ჩვენ ამ დღეების განმავლობაში ხშირად მოვისმინეთ ასეთი, ასე ვთქვათ, შეჯიბრობითობა ამ ორ თემასთან დაკავშირებით, რომ თითქმის ასე არა, უტრირებას მოვახდენ, მაგრამ რა დროს ადამიანის უფლებებზე ლაპარაკი, როდესაც შესაძლოა მსოფლიოში სხვა საფრთხეები არსებობდეს. მსოფლიოში სხვა საფრთხეები ყოველთვის არსებობდა, მაგრამ დემოკრატიულმა სამყარომ შექმნა კონტროლისა და გაწონასწორების მექანიზმები. კონტროლის, რაღაც კონტროლის აღქმა, შეურაცხყოფა, ეს რაღაც ახალია კიდევ ქართულ პოლიტიკაში. ამ დროს პარლამენტს ევალება, რომ კონტროლი და ზედამხედველობა გაუწიოს მთავრობის საქმიანობას და თუ მთავრობა შეურაცხყოფილად იგრძნობს თავს, ან პარლამენტი ასე ჩათვლის, რომ შეურაცხმყოფელია ვინმე, რომ ვინმე აკონტროლოს, მაშინ საერთოდ ჩვენს კონსტიტუციურ მოვალეობებზე ვამბობთ თურმე უარს. მე მახსენდება სხვათა შორის პოლემიკა, რომელიც იყო ვარდების რევოლუციის შემდგომ თავდაცვის სამინისტროს გამჭვირვალეობასთან დაკავშირებით, მისი ხარჯების იქ ფონდები არსებობდა თუ გახსოვთ, და აი ტყუპის ცალივით მახსოვს მაშინდელი განცხადებები, როდესაც იყო საერთაშორისო რეკომენდაციები ამ გამჭვირვალობასთან და სამოქალაქო კონტროლის გაძლიერებასთან დაკავშირებით, და მაშინ ისმოდა ზუსტად ასეთი ბრალდებები, როგორც სამოქალაქო საზოგადოების, ისე პოლიტიკური ოპოზიციის წინააღმდეგ, რომ აი თქვენ გინდათ, რომ ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა შეარყიოთ, რომ თქვენ საქართველოს მტრების ინტერესებს ემსახურებით. ძალიან გაუშინაურდნენ, იცით, ამ თემებს ჩვენი პოლიტიკოსები. დღეს ისეთი განცხადებები ისმოდა პარლამენტში, რომ იყო რაღაც, ან უცოდინარობის ფეიერვერკი შეიძლება დაარქვა ამას, რასაც ვისმენდით, ვიტყვი ამის თაობაზეც, ან ის, რომ მათ აუცილებლად აქვთ გასამართლებელი ის ქმედება, რომელი ქმედებაც მათ განახორციელეს, რომელი ქმედებითაც არცერთ შემთხვევაში არ არის დაცული, რამდენიც არ უნდა ელაპარაკონ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, და ეს პრობლემური იქნება შემდგომში, და არცერთ შემთხვევაში საქართველოს უსაფრთხოებას არანაირი, ასე ვთქვათ, კითხვის ნიშნები არ უჩნდება. ვინმე მამიხსნას საქართველოს დაზვერვის სამსახური, რომელიც არის სიპი და რომელიც ექვემდებარება პირდაპირ პრემიერ-მინისტრს. რაიმე საფრთხეს უქმნის ქვეყნის დაზვერვით საქმიანობას და ამ ხრივ ქვეყნის უსაფრთხოება სერიოზული დარტყმის ქვეშ დააყენა ვინმე? ეს პასუხია, ვინც უარი გითხრათ იმაზე, რომ თქვა ეს კონკრეტული სააგენტო საფრთხეს დაგეგმარეს. მაგრამ ჩვენ სწორედ ამაგით ვისარგებლეთ, რომ ეს ჩვენ კი არ მოგვიგონია რაღაც ის, რაც სამთავრობის სტრუქტურაში არსებობს, როგორც გამოცდილება, ეს გამოცდილება შევთავაზეთ
ერთის მხრივ, მეორეს მხრივ, მაღალი პოლიტიკური პასუხისმგებლობა შემოვიტანეთ, როდესაც პრემიერ-მინისტრზე იყო ლაპარაკი, იმიტომ რომ ეს სფერო წეღან ვისმენდი მე უმრავლესობის წარმომადგენელი ეუბნებოდა დღევანდელი წინა უმრავლესობის, წინა ხელისუფლების წარმომადგენელს, რომ თქვენო რა თქმა უნდა სამწუხარო გამოცდილება გაქვთო. სამწუხაროა რომ ეს გამოცდილება იყო, მახინჯი გამოცდილება წინა ხელისუფლების პირობებში, მაგრამ ამ სიმახინჯეს წერტილი არ დაესო არც დღევანდელი ხელისუფლების პირობებში. ამიტომ არის ეს საკითხი ძალიან მტკივნეული ჩვენი საზოგადოებისთვის, ამიტომ ჭირდება ამას სწორედ დამატებითი კონტროლის მექანიზმების შექმნა, დამატებითი გარანტიების შექმნა, რომ არავის არ წაუცდეს ხელი ვინმეს წინააღმდეგ უკანონო მოსმენის განხორციელების, უკანონო თვალთვალის განხორციელების, შემდგომ ამის შანტაჟის და მუქარის ფორმით გადათარგმნაში და ასე შემდგომ. და ჩვენ ამის არეში მაგალითი რომ არის. თუ კი ეს საათაშორის ერთი წლის წინ იყო ბუმი ასეთი ამბებისა და ეს იყო აუდიტორიის სახსო საათაშორის შეგნებულად აღარ შევახსენენ დღეს ამ თემას არავის კონკრეტული ჩანაწერები ძალიან გაკვრით ვაჩვენეთ მხოლოდ ანონსში და აღარ ვისურვეთ რომ ამაზე მეტი აქცენტი გაგვეკეთებინა. სულ სხვანაირად რომ დავსვათ კითხვა, უბრალოდ ცოტა სხვანაირად და შემოვაბრუნოთ, რატომ იქნებოდა ამ ქვეყნის მოქალაქეების უფლებები მეტად დაცული, თუ კი სააგენტო იქნებოდა პრემიერის დაქვემდებარებაში? მოდით ასე დავსვათ. ძალიან მარტივია. ვინ შეიძლება უკანონო მოსმენას ან თვალთვალ სახორციელებდეს, ხო? ამაში სპეციალური სამსახურები არის. რომელიც ეკუთვნება პრემიერს, ხო? კი, რა თქმა უნდა, მთავრობის შემადგენლობაში ეკუთვნება, მაგრამ ამავე სამსახურში დატოვება არის პრობლემური. ეხლა სულ ვთქვათ, რომ ეს არის ცალკე, იქ კანონში ვინც ჩაიხედავს, იქ არის კონტროლს მის საქმიანობაზე განახორციელებს სუსი, ანუ ის სამსახური, რომელისგანაც დისტანცირებას ითხოვდა საკონსტიტუციო სასამართლო და არამარტო საკონსტიტუციო სასამართლო, მთელი სამოქალაქო საზოგადოება, და პრობლემური სწორედ ეს იყო. დღეს, როდესაც ვამბობთ და წინა ხელისუფლებისკენ ვიშვერთ ხელს, მათ შორის დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები, რომ ასეთი ცუდი რამეები ხდებოდა, ხო, ყველამ ვიცით, რომ ეს ხდებოდა შესაბამისი სამსახურების მიერ. ამიტომ გაჩნდა აუცილებლობა, რომ ეს ამ სამსახურისაგან დამოუკიდებელი ყოფილიყო. კიდევ ვიმეორებ, კონ დობაზე იყო ლაპარაკი. დობა შეიძლება ვიღაცას ენდობოდეს, ან ვიღაცა არ ენდობოდეს, მაგრამ დემოკრატიულმა სამყარომ შექმნა ხელისუფლების დანაწილების პრინციპი და ნდობაზე კი არ მიანდო საერთოდ, როგორ იმართოს ქვეყანა და ყოველდღიური გადაწყვეტილებები როგორ უნდა იყოს მიღებული, არამედ მიენდო კანონს და მიენდო კონტროლისა და გაწონასწორების მექანიზმებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნდობა თუ არა ის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს და შემდეგ არაერთხელ გაჟღერდა ეს კითხვები, კითხვა როგორც საკომიტეტო მოსმენებზე, ასევე დღესაც. არა, მაშინ ეს შეკითხვა შეიძლება შევატრიალოთ უმრავლესობა არ ნდობა პრემიერ-მინისტრს. ეს საერთოდ არარელევანტურია, ჩვენ არც დაგვის ასე საკითხი, ხომ? ისინი თუ ამბობენ, რომ თქვენ არ ენდობით სუსის ხელმძღვანელობას, მაშინ დავსვათ მეორე მხრიდან საკითხი, რომ თქვენ რა არ ენდობით პრემიერ-მინისტრს. საერთოდ არარელევანტურია ასე საკითხის დასმა, არაპროფესიონალურია ასე საკითხის დასმა, და მე ვფიქრობ, სრულიად უკონტექსტო იყო, იმას თავი დავანებოთ, რომ ზრდილობისაგან და პოლიტიკური კულტურისაგან ძალიან შორს იყო ის ყველაფერი, რასაც დღეს ვისმენდით ჩვენ, პარლამენტარებისაგან პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ, მაგრამ ეს როგორ ჩანს მათ გონიათ საკუთარო გამონათქვამი როგორ მიიღეთ სვეთ ბაჭანტირაძის გარდაიცვალა? იცით რა, იუმორი პოლიტიკაში სერიოზული რამეა, მაგრამ იუმორი უნდა ღირდეს და ეს არ უნდა იყოს მაპატიეთ და არ გაგიღიმათ ღლიცინის დონეზე დასული იუმორი, თორემ ისე ნურა გაბასკირია ძალიან ბრძენი ქალი იყო და შეიძლება ბევრი პარლამენტარისგან განსხვავებით უფრო ჭკვიანური მოსაზრებებით გამოეთქვა, თუმცა ამ საკითხთან დაკავშირებით. მოდით ჩვენ ნახოთ იმ თქვათ პატარა წაკინკლავების ფრაგმენტებს, რომ რა ეწყინა უმრავლესობას პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან. კიდევ ერთი თემა, აბაშიშვილი აცხადებს, რომ პრეზიდენტის ადრინდელი ვეტო პრაქტიკულად სხვანაირად იყო, თქვათ ახმული და შემდეგ სხვანაირად აღმოჩნდა, რომ დასაბრუნებელი გახდა კანონმდებლობა უკან, და ეკაბესელი აღქვამს, რომ აბაშიშვილი ამ კონკრეტული განცხადებით კომპეტენციაში იჭრება ღრმად საკანონმდებლო ორგანოსი და ფლატპატივცემით არ ეპყრობა საკანონმდებლო ორგანოს. მოდით ნახოთ ეს დაპირისპირება და განვაგრძოთ საუბარი. ეს ნახევრის წინ კოალიციურმა უმრავლესობამ ეროვნულ ბანკს ჩამოართვა ეს ფუნქცია და საბანკო სისტემა დააყენა ძალიან სერიოზულ რისკის წინაშე. თითქმის წელიწადნახევრის შემდეგ საქართველოს მთავრობამ გაიზიარა პრაქტიკულად პრეზიდენტის მოტივირებული
შენიშნები და ეროვნული ბანკის შესახებ კანონი ახლიდან შეიტანა საქართველოს პარლამენტში. მე მაქვს პრეზიდენტის მოტივირებული ვეტოც და საქართველოს მთავრობის ეხლანდელი პოზიციაც და ეს არის პრაქტიკულად იდენტური. წელიწადნახევრის განმავლობაში, როდესაც პარლამენტმა მიიღო ესეთი პოლიტიკურად მოტივირებული გადაწყვეტილება, ქვეყანას მიადგა როგორც ფინანსური ზიანი, ისე რეპუტაციული ზიანი. შესაბამისად საჭიროა, ფიქრობ, პოლიტიკური პასუხისგებლობა ყველა იმ დეპუტატის, რომლებაც მაშინ მიიღეს მონაწილეობა პრეზიდენტის ვეტოს დაძლევაში და მათი ერთი დიდი ნაწილი ეხლაც წარმოდგენილია საქართველოს პარლამენტში. ბატონი აბაშიშვილის დღევანდელი განცხადებაც იყო მორიგი უპატივცემულობა და თავხედური გამოხტომა, რომელიც პარლამენტის წევრებს ეუბნება, რომ თქვენ კანონებს როცვლითო. პასუხისგებლობა აიღეთ პოლიტიკური, ეს არის სიბეცეც. ეს არის უვიცობაც, რომ მან არ იცის, რომ პარლამენტი ის ორგანოა, სადაც კანონები იცვლება და ჩვენ შეიძლება დღის განმავლობაში ძალიან ბევრი მიღებული კანონი შევცვალოთ. ეს ჩვენი ბალდებულებაა პირველ რიგში, რომ ბევრი რამ შეიძლება შევცვალოთ მიღებულ კანონში და ეს უნდა იცოდეს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსმა პირველ რიგში და პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი თავისუფლებას არ უნდა აძლევდეს და არც მისი მრჩევლები. ან პარლამენტის თავმჯდომარეზე ელაპარაკოს ეს ახალგაზრდა ბიჭუნა და ან პარლამენტს ელაპარაკოს ამ ტონალობაში. კეთილი ინებეთ და საჯარო მოხელის ეთიკა წაიკითხეთ ჯერ. ქაოდონ ფიქრია მიიღეთ თქვენ თავზე შენიშნა და იყო თუ არა საფუძვლიანი ვთქვათ ქაოდონი ეკაბესელიას ეს კონკრეტული ვთქვათ საყვედური. არა, ვერ მივიღებ პოლიტიკურ კულტურასთან დაკავშირებით ვერავისგან საქართველოში შემიძლია გითხრათ ეს ღიად ცხადად ვთქვა, იმიტომ რომ მე საერთოდ თვლი რომ პოლიტიკური ეთიკა და პოლიტიკური კულტურა არ უნდა ირღვეოდეს პოლიტიკოსთან მხრიდან. ეხა ქალბატონმა ეკამ ჩემო ძვირფასმა ეკამ, როგორც არ უნდა გაიმკაცროს ხმა და ისე ისაუბროს ამ თემაზე. არაფერი აქ გასაბრაზებელი არ არის, იმიტომ რომ მოტივირებული შენიშნები, როდესაც არის პრეზიდენტის უფლებებში ჩადებული, ხომ ვეტო ნიშნავს მოტივირებულ შენიშნებს. შენიშნა ნიშნავს იმას, რომ შენი განსხვავებული მოსაზრება უნდა ჩამოაყალიბო გარკვეული ფორმულირებებით და ისე შესთავაზო პარლამენტს. ჩვენ რო არ ჩამოგვეყალიბებინა ეს ფორმულირებები და ისე გვეთქვა, რომ უბრალოდ არ მოგწონს ეს კანონი, მაშინ ხო გაჩნდებოდა, აი ეს ჯერერთი არ შეიძლებოდა და მეორე გაჩნდებოდა პრეტენზია, რომ აი ისინი გვითითებენ, მაგრამ არც კი გვეუბნებიან, როგორ უნდა გაკეთდეს. ამას თავი დავანებოთ. აქ შევახსენეთ უბრალოდ ერთი რამე. რა თქმა უნდა, პარლამენტი იღებს კანონს, რა თქმა უნდა, პარლამენტს შეუძლია შეცვალოს კანონპროექტი და ამაში ცუდი არაფერი არ არის, რომ შეცდომის აღიარება მოხდეს და შეცდომის გამოსწორება მოხდეს. უბრალოდ ვეტოების კონტექსტში გავახსენეთ კიდევ ერთხელ, რომ ის პოლიტიკური ბატალიები, რომელიც ახლდა მაშინ ეროვნული ბანკიდან ზედამხედველობის საკითხის გამოტანას და მაშინდელი შეფასებები როგორი იყო და ალბათ გახსოვთ თქვენც, რომ პრეზიდენტი არყევს ვალუტის სტაბილურობას, რომ პრეზიდენტი ვიღაცის დაკვეთებს ასრულებს, რომ არ უფრთხილდებიან ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობას, ქვეყნის სტაბილურობას და ასე შემდგომ. გაირკვა, რომ რასაც პრეზიდენტი სთავაზობდა სწორედ პარლამენტის იმოტივირებულ შენიშნებში, ის გარკვეული პერიოდის შემდგომ გაიზიარა მთავრობა. ეს აღიარება პრაქტიკულად ხო აღიარება, მაგრამ რატო გაბრაზდა ხა ქალბატონი ეკა რამ გააბრაზა ეს ვერ გარიგია. იმიტომ რომ აბაშიშვილმა თქვა, რომ პასუხისგებლობის აღება უწევს. ხო, იმიტომ რომ როდესაც აკეთებ შენ დღესაც ამბობდნენ, რომ პრეზიდენტი არყევს თავისი გადაწყვეტილებით ქვეყნის უსაფრთხოებას და მაშინ ამბობდნენ, რომ ქვეყნის ეკონომიკურ სტაბილურობას არყევს ქვეყნის პრეზიდენტი. მაშინაც ძალიან უპასუხისმგებლო იყო ეს განცხადებები მათი მხრიდან და ამაზეა სწორედ ლაპარაკი, რომ ასეთ განცხადებებს როდესაც ამბობს ადამიანი, მან უნდა აიღოს კიდეც პასუხისმგებლობა და არ შეიძლება მხოლოდ პოლიტიკური კუთვნილების გამო ან პოლიტიკური რაღაც ახირებულობის გამო შეამკო ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირები ასეთი ეპითეტებით და დღესაც ძალიან სერიოზული იყო პრობლემური იყო ძალიან, რასაც ვისმენდით ჩვენ და იქ ანადოლიძემ თქვა კიდეც, თქვენ იცით ალბათ, რომ თუკი ვინმეს ეჭვი უჩნდება, რომ პრეზიდენტის გადაწყვეტილებები ქვეყნის უსაფრთხოებას რაიმე კითხვის ნიშანს უჩენს და რაიმე საფრთხეს აჩენს თავისი მოტივირებული შენიშნებით, მაშინ ეს სრულიად სხვა პლანის თემა არის და მაშინ ვიმოქმედო
გავაკეთოთ შესაბამისად და მივმართოთ სამართალდამცავ ორგანოებს ამ თვალსაზრისით. არ შეიძლება პოლიტიკოსებმა, რომლებიც თუნდაც დღეს დგამენ პირველ ნაბიჯებს და ძალიან თამამები არიან თავის გამოსვლებში, შეიძლება კარგია სითამამე პოლიტიკაში, მაგრამ მეტი პოლიტიკური პასუხისმგებლობა არის საჭირო, იმიტომ რომ ჩვენ არაერთი ასეთი ბჭყალებში თამამი გამოსვლები გვინახავს წინა და წინისწინა პერიოდებში უმრავლესობების მხრიდან და მე ეს უმრავლესობები ძალიან ცუდად ამთავრებდნენ თავიანთ მოღვაწეობას. მე და ჩვენ ყველანი, როდესაც ახალი პარლამენტი შეიკრიბა, ვიყავით ძალიან კეთილგანწყობილები, განსაკუთრებით ახალი სახეების გამოჩენას მივესალმეთ და გახსოვთ ალბათ ჩვენი ეს განწყობა და განცხადებები და სიახლე იმიტომ არის კარგი, რომ წარსულში ცუდი რაც იყო, ის დარჩეს წარსულში და რაღაც ახალი ხედვა, უფრო პროგრესული, უფრო სახელმწიფოებრიობაზე ორიენტირებული, უფრო პროფესიონალური შემოვიდეს ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში და ნამდვილად ჭირდება ეს ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებას, მაგრამ თუ ახალი სახეები იმაზე უარესები იქნებიან, ვიდრე ძველი სახეები იყვნენ და ისე იმაზე უარეს რამეებს ილაპარაკებს, ასე ჩანს, იმიტომ რომ ეს განცხადებები არ მინდა ეხა მე პერსონალურ ასე ვთქვათ, აი რომელ განცხადებს გულისხმობთ პერსონებს ნებისმიერ სახეებს, ეს ძალიან ბევრი განცხადება მოვისმინეთ ასეთი გუშინდა დღეს რომ პრეზიდენტის ვეტოზე აგდებით ლაპარაკი, რომ პრეზიდენტი ქვეყნის უსაფრთხოებას არყევს და ასე შემდგომ. ეს არის უპასუხისმგებლო განცხადებები პოლიტიკოსების მხრიდან, იმიტომ რომ პარლამენტარმა უნდა იცოდეს მას რა ფუნქციები აქვს, კონსტიტუციაც უნდა იცოდეს და უნდა იცოდეს პრეზიდენტს რა ფუნქცია და რა უფლებები მოსილებები გააჩნია და რამდენი კონსულტაცია იყო, ამაზე აღარ ვისაუბრებ. აი ეს იცით როგორი თემა არის, როცა შეიძლება ყოველას რაღაც შეეშალოს, მათ შორის ჩვენ შეიძლება რამე შეგვეშალოს, მაგრამ ეს სისტემა არის, რომელშიც სამდე მართალი ვართ მართლაც მთელი პროცედურული საკითხების გავლით, იმიტომ რომ იმას თავი დავანებოთ, რომ პირველი ვეტო იყო, მერე იყო საკონსტიტუციო სასამართლო, როდესაც ეს ყველაფერი იწყებოდა. ჩვენ მივმართეთ პირველ მოსმენამდე პარლამენტს, თავად ჩავედით კონსულტაციების გასამართად ქუთაისში, ვთხოვეთ ფრაქციებს შეხვედრები, ყველა ფრაქცია შევხვდით, უმრავლესობის ფრაქციებმა გვითხრეს მაშინაც სრულიად გაურკვეველი რამ, რომ როგორ გავბედეთ, რომ საჯარო მოხელეებს შევთავაზეთ კონსულტაციები. ისეთი უცნაური იყო, რომ მე იყო თელამ პროცესში კიდევ არაერთხელ იყო შეთავაზება, სანამ მესამე მოსმენა გაიმართებოდა კონსულტაციებისა. მე იყო უკვე მესამე მოსმენის შემდგომ, როდესაც პრეზიდენტთან გამოიგზავნა ეს ყველაფერი. კიდევ არ შედგა ეს კონსულტაციები და ძალიან გაუგებარია მართლაც, ძალიან გაუგებარია ის ტონალობა, ის გამონათქვამები, რომლებიც ჩვენ მოვისმინეთ უმრავლესობის წარმომადგენელთან. რატომ ვერასდროს მოახერხა პრეზიდენტმა ესეთი გლობალურ თემებზე, რომ მოიცეს ისე და გადაწყვიტოს, გადადგას ისეთ ნაბიჯები, რაც მოეწონება უმრავლესობას, ის ხელისუფლების ერთ-ერთი ძლიერი შემადგენელია, ყველაზე მაღალი ლეგიტიმაციის მქონე. ეს მისი შეგნებული პოზიცია, რომ ყოველთვის იყოს რაღაცნაირად ლაკმუსის ქაღალდის როლში, რომელიც გამოავლენს ხოლმე კონკრეტულ სისუსტეებს, ეს არის ამოცანად დასახული უმრავლესობის ხელისუფლებაში მოსული პოლიტიკური ძალის, თუ ეს ასე ხდება ბუნებრივად, რომ ძალიან სხვადასხვა პლატფორმაზე აღმოჩნდნენ ისინი ფორმულირებაში, რომ პრეზიდენტმა ვერ მოახერხა. პრეზიდენტს ყველა ჯერზე ყოველთვის ჰქონდა მცდელობა, რომ ეს გამოსულიყო, მაგრამ სამწუხაროდ ამ ქვეყანაში შეიძლება ეს პერიოდიც გასავლელი გვაქვს. ჩვენ ყოველთვის ვიყავით შეჩვეული, უფრო სწორად მართველი ელიტები იყვნენ შეჩვეული ამას, რომ პრეზიდენტიც, თავრობაც, მართველი უმრავლესობაც აბსოლუტურად ერთხმაში უნდა ლაპარაკობდეს. თუ ოდნავ განსხვავებული ნოტები ისმის, ეს უკვე პრობლემური არა და არ უნდა იყოს ეს პრობლემური. და თქვენ უბრალოდ წარმოიდგინეთ ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლობით პალატაში განხილვა რომელიმე საკითხისა, რომელიც შედის თავრობის მიერ. ნებისმიერი საკითხი გადის ძალიან სერიოზული წნეხის და ფილტრის ქვეშ და დებატები როცა იმართება, თუ გეგნებავთ დემოკრატები იყვნენ ხელისუფლებაში და გეგნებავთ რესპუბლიკელები, უმწვავესები არიან ორივე ფრაქციის წარმომადგენლები და ეს არის დემოკრატია სწორედ. დღეს ჩვენ გვთავაზობს მართველი უმრავლესობა, რომ აუცილებლად ერთხმაში უნდა ლაპარაკო
კობდეს ალბათ მაშინ მოეწონებოდათ პრეზიდენტი ყველაფერზე კვერს უნდა რომ უკრავდეს მაგრამ ეს საკითხი ხომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია რატომ პირიქით არ სვამთ საკითხს როდესაც თელმა არასამთავრობო სექტორმა რომელიც მონაწილეობდა საკითხის განხილვაში და ამ კომიტეტთან დატოვეს რაღაც ეტაპზე ეს ჯგუფი სამუშაო ჯგუფი იმიტომ რომ არც ერთი მოსაზრება მათი არ იქნა გაზიარებული როდესაც მთელი პოლიტიკური ოპოზიცია ამას გელაპარაკება როდესაც ბიზნესმა რომელმაც ძლივს ამოიღო ხმა და თქვა რომ ეს ძალიან ძიმე ტვირთად აწובה ბიზნეს რატომ არ შეიძლება რომ ჩვენ მოусმინოთ ბიზნეს და როდესაც ამდენი ვინმე გეუბნება და ასეთ უმტკივნეულო რამეს ქთავაზობს აქ ხო არის ყოლაპარაკი რომ სადღაც აბსოლუტურად უკონტროლოდ გაგვეტანა ეს სტრუქტურა და NGO-ს ჩამოგვეყალიბებინა ასე ვთქვათ აქ არის ლაპარაკი იმაზე რომ მოგვეცილებინა იმ სტრუქტურიდან რომელი სტრუქტურაც რბილად რომ ვთქვათ წინა ხელისუფლების დროსაც და დღესაც არის ეჭვები ამასთან დაკავშირებით რომ არის ეჭმიტანილი ასეთ საქმეებში თუ ჩვენ გვინდა რომ სამართალდამცავების მიმართ ნდობა იყოს მაღალი სწორედ ნდობა ასე ამაღლდება რომ მათ არ ქონდეთ რაღაც ისეთი მექანიზმები ხელში რომელიც პირიქით ურტყამს სამართალდამცავებს და არაფერს არ მატებს აი როდესაც მე ვსვამდი კითხვას პრეზიდენტის თქვათ ქმედებებზე მაინტერესებს თქვენი შეფასებით პრეზიდენტის ინსტიტუტი რა ტიპის ინსტიტუტად ჩამოყალიბდა ბოლო წლების განმავლობაში ქვეყანაში რა ფუნქცია ფუნქციური დატვირთვა აქვს მას დღეს ჩვენს ქვეყანაში როგორც ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელი დემოკრატიის ქვეყანაში და ჩვენ არა ვართ სრულფასოვანი დემოკრატიული ქვეყანა ხომ? იმიტომ გვჭირდება ამდენი საუბარი ადამიანის უფლებებზე და ამ კანონთან დაკავშირებითაც სწორედ იმიტომ არის ძალიან ბევრი საუბარი რომ ჩვენ ეს ამოცანა ჯერ გადაუწყვეტელი გვაქვს რომ ადამიანის უფლებები ამ ქვეყანაში უნდა იყოს დაცული და რომ ეს არის უმაღლესი ღირებულება და ფასეულობა. ამ რეალობაში ბალანსის შექმნას და კონტროლის მექანიზმების შექმნას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რაც უფრო მეტი მაკონტროლებელი სტრუქტურა იქნება, მით უმეტეს იმ პირობებში, როდესაც საკონსტიტუციო უმრავლესობასთან გვაქვს საქმე, ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში პრეზიდენტის როლი, საპრეზიდენტო ინსტიტუტის როლი, კონსტიტუციის ჭრილში სწორედ ამიტომ განიხილება ეს ასე მტკივნეულად და მთელი პოლიტიკური ოპოზიცია, როდესაც ამას ხედავს, იმიტომ რატომ ხდება ეს, რომ პოლიტიკურმა ოპოზიციამ პირველად მოხდა საქართველოს რეალობაში, რომ პრეზიდენტი არ არის მათთან დაპირისპირებული პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, რომ პრეზიდენტი, ასე ვთქვათ, ურთიერთობის ხელს უწვდის აბსოლუტურად ყველას, როგორც მართველ პარტიას, ისე მთელ სპექტრს პოლიტიკურს, სამოქალაქო საზოგადოებას და ამაზე კარგი და ამაზე კომფორტული არაფერი არ შეიძლება იყოს. თქვენ თავად აღნიშნეთ, რომ პრეზიდენტი სავარაუდოდ აი ამ ლოგიკინა გავნერ შეიძლება რომ სულ სხვანაირად მოქცეულიყო და სულ სხვა განყოფილიყო ანუ მის პერსონაზე გიორგი მარგველაშვილზე ამ ინსტიტუტის იმიჯი მისი ფუნქცია დღეს დიდწილად არის სხვა ამ კონკრეტულ ადამიანზე დამოკიდებული ანუ ეს მისი შეგნებული არჩევანია რა თქმა უნდა ანუ რა მიზანი აქვს მას აი თუ შეგიძლიათ მითხრათ გიორგი მარგველაშვილი პოლიტიკაში არ მოსულა გუშინ ხომ ჩვენ ვინც მეტნაკლებად პოლიტიკურ პროცესებში ვიყავით, გიორგი მარგველაშვილს როგორც აქტიურ პერსონას ყოველთვის ხედავდით და ძალიან გამოკვეთილი აქტივობის მქონე პერსონას ყველა პერიოდში, ხო? შეგვიძლია დავადასტუროთ ეს. ყველა ფორმატში თუ გიოდეს მე პროცესად მეყოფილო რის ყოფილა სტუმარი. ეს ადამიანი, როდესაც ლაპარაკობენ დღეს ესეთი ფრაზებით მოვისმინეთ, რომ აი ჩვენ გავიყვანეთ, სხვათა შორის არჩევითი პრეზიდენტის ძალიან მაღალი მნიშვნელობა რეთ იმაში მდგომარეობს რომ პოლიტიკური პარტიები, როდესაც საპრეზიდენტო კანდიდატურებს არჩევენ, არჩევენ გამოკვეთილ ფიგურებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა, იმიტომ რომ პრინციპში ამაში საწყენი შესაძლოა. არა, არც არაფერი, მაგრამ არ ამგონია რომ ძალიან დარე კანდიდატი რო წარედგინა და რაიმეს მოიგებდა ამითი პოლიტიკური პარტია. ყველა პარტია ცდილობს რომ გამოკვეთილი ფიგურა შესთავაზოს საზოგადოებას. ერთ-ერთი ასეთი გამოკვეთილი ფიგურა იყო სწორედ გიორგი მარგველაშვილი. გიორგი მარგველაშვილი, რომელსაც აზრად არ მოსვლია და მადლობა მას ამისთვის, რომ იმ პრინციპებისთვის გადაეხვია, რომელი პრინციპებისთვის ის მთელი ცხოვრება იბრძოდა. რომელი პრინციპებისთვისაც თავად ქართული ოცნება, რომელმაც ის საპრეზიდენტო კანდიდატად წარადგინა, როდესაც ოპოზიციაში იყო, იბრძოდა. ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომ არ უნდა იცვლებოდეს პრინციპები, თორემ ქართული საზოგადოებისთვის რა მნიშვნელობა აქვს, ახლა ერთი და იმავე ფრაზებით, ერთი და იმავე დამოკიდებულებით, ნაციონალური მოძრაობის
წარმომადგენლები დაელაპარაკებიან, მოქალაქეთა კავშირის წარმომადგენლები თუ ქართული ოცნების წარმომადგენლები. ისე გამოიცვალნენ ეს ჩვენი თანამებრძოლები თვალსა და ხელში ამ უმრავლესობაში, რომ ცნობა გაგიჭირდება პირდაპირ ადამიანს, იმიტომ რომ მე ისინი მახსოვს ოპოზიციაში, როგორი ხმალამოღებული მებრძოლები იყვნენ ამ იდეალების და ღირებულებების დასაცავად და დღეს აბსოლუტურად სხვა განწყობები გაუჩნდათ. ეს არის ძალიან ცუდი, ეს არის სწორედ პოლიტიკოსის პრინციპულობა, ამაში უნდა გამოიხატებოდეს, რომ შენ სად ხარ იმ ადგილის მიხედვით არ უნდა იცვლებოდეს შენი დამოკიდებულებები და რაც არის ფუნდამენტური ღირებულებები, ის ფუნდამენტური ღირებულებები უნდა იყოს შენთვის ოპოზიციაში ხარ თუ უმრავლესობაში ხარ თუ ხელისუფლების ნებისმიერ შტოში. გასაგებია, შემდეგი დაპირისპირება პოლიტიკური, როგორ ფიქრობთ, იქნება საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით? ეს რაღაცნაირად კამათი დაწყებულია, გადაზრდილია უკვე სხვადასხვა ლოკაციებისკენ პრეზიდენტის საკუთარი ცენტრის შექმნას, არ ვიცი, ცდილობს თუ როგორ დავარქოთ ეს. ყოველ შემთხვევაში მას აქვს სურვილი, რომ მისი ფორმატის ქვეშ იყოს დისკუსიები ამ თემაზე, რაც არ მოწონს ძალიან საკონსტიტუციო კომისიას და ამ თვალსაზრისით პრეზიდენტის რაღაცნაირად დესტრუქციულობასაც კი ვთქვათ, მის დესტრუქციულობასაც კი საუბრობენ, რა კიღა არ მიიღო მონაწილეობა მისმა წარმომადგენლობამ საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში. ელოდებით, რომ მაგ გართულდება, ახლა შემდეგი გართულება აქ იქნება. არ ვიცი, ხა ისეთ უწინარ თემებზე რთულდება ხოლმე, რომ მოლოდინი ალბათ არის ასეთით, თუმცა ან ის რა კრიტიკას უძლებდა ის დამოკიდებულება, როდესაც პრეზიდენტმა თქვა, რომ მე ქართულ საზოგადოებასთან მინდა აქტიური თანამშრომლობა საკონსტიტუციო საკითხებზე, აი მძირითად ფუნდამენტურ ღირებულებებზე, რაზედაც უნდა ეწყობოდეს სახელმწიფო, და ამან გამოიწვია ძალიან სერიოზული გაღიზიანება. ჩვენ ამ პროცესში შევთავაზეთ მონაწილეობა ყველა პოლიტიკურ ძალას და თქვენ იცით, რომ პოლიტიკური ძალები ძალიან აქტიურად არიან ჩართული ამაში, ჩართული არიან ექსპერტული წრეები, მათ შორის ის ადამიანები, რომლებიც სახელმწიფო კომისიაშიც მონაწილეობენ, იმიტომ რომ სახელმწიფო კომისიაში ძალიან მნიშვნელოვანია ხალხის აზრის მიტანა, თორემ უკვე აღიბეჭდა ეს სახელმწიფო კომისია ერთპარტიული ნიშნით, იმიტომ რომ რატომ იქ არიან არასამთავრობო? არა, არიან, რა თქმა უნდა, ისევე როგორც სააკაშვილის ხელისუფლების დროს იყვნენ, როგორც სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლები, ისე სამოქალაქო საზოგადოებების წარმომადგენლები, ისევე როგორც იმის წინა ხელისუფლების დროს იყვნენ, მაგრამ გადაწყვეტილება მიიღება ხომ ხმათა უმრავლესობით და ქართულ ოცნებას, ისევე როგორც თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობას ცხადია აქ ერთ-ერთ ამ კომისიის მიერ. ჩვენ არა, ჩვენ მზად ვიყავით, რომ ამაში ჩართულიყავით, თუმცა ფორმატი შეგვეთავაზებინა განსხვავებული საზოგადოების ფართო ჩართულობით და არა ანალოგიები იმ უკვე განვლილი გზისა, რომელმაც კარგი შედეგი არც ერთ ჯერზე არ მოიტანა. თუ მაშინ ერქვა ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკურ გემოვნებაზე მორგებული საკონსტიტუციო ცვლილებები და ეს ასე იყო, ყველამ ასე ვიცით, დღეს სამწუხაროდ ამას დაერქმევა უკვე ასე ჩანს ქართული ოცნების პოლიტიკურ გემოვნებაზე მორგებული. და ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართული საზოგადოების მოთხოვნებზე, ქართული საზოგადოების გემოვნებაზე იყოს ეს ყველაფერი მორგებული და აწყობილი. ფიქრეთ, ჩიხრაძეს პრეზიდენტის მრჩეველს პოლიტიკურ საკითხებში, რომელიც პასუხობდა ჩვენს კითხვებს და სტუმრობდა ჩვენ სტუდიას. დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ. იგივე თემით თამარ კორძაია, ეკა გიგაური, ნახოთ რას გეკმავს არასამთავრობო სექტორი. ეკა გიგაური გვიპასუხებს ამ კითხვაზე უფრო მეტად, მივა თუ არა თემა ისევ საკონსტიტუციო სასამართლოში დროებით. პოლიტმეტრი დაბრუნდა ეთერში. თამარ კორძაია, რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მდივანი, ჩვენ შემდეგი სტუმარი. საამშვიდობის ახალბატონ თამარ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რა შეფასებას გააკეთებთ იმ ფინალთან დაკავშირებით, რაც მოსმენების კანონ პროექტზე, უკვე კანონად ქცეულ პროექტზე მივიღეთ? რასთან გვაქვს საქმე, რა სისტემის, ვთქვათ, რა სისტემა შესთავაზა პარლამენტმა საკუთარ მოქალაქეებს? მოგესალმებით კლავ. ნამდვილად მოულოდნელი არ ყოფილა ის, რაც დღეს მოხდა, იმიტომ რომ უმრავლესობა ერთი კვირის წინ ფინანსებს აანონსებდა იმას, რომ ისინი ვეტოს დაძლევდნენ, ამას არც აინტერესებდა სინამდვილეში პრეზიდენტის არგუმენტები ამ საკითხთან დაკავშირებით. მაგრამ მე უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე მინდა ახლა ამ წუთას გავამახვილო ყურადღებით, რომ შედეგი ეს მოსალოდნელი იყო.
აქ მთავარი რა არის? აქ არის ის, რომ კონცეპტუალურ ღირებულებითი ომი გამოუცხადა დღეს მართველმა პოლიტიკურმა ძალამ ყველა ადამიანს ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ყველა თქვენი სტუმარი, სხვა ტელევიზიის სტუმარი, ყველა ის ადამიანი, ვინც ამ კანონს აკრიტიკებს, ამბობს, აკრიტიკებს იმიტომ, რომ თვლის, რომ ეს არის პირადი ცხოვრების ხელყოფა, ადამიანის თავისუფალი განვითარების უფლების ხელყოფა და ასე შემდეგ. და ამ დროს ხელისუფლება გველაპარაკებდა, რომ თურმე პრეზიდენტმა ვეტო დაადო უსაფრთხოებას, მაგრამ უკაცრავად უსაფრთხოება, როგორც ასეთი, უბრალოდ არ არსებობს თუ არ არსებობს თავისუფლება და ადამიანის უფლებები. ეს არის ძალიან მარტივი ჭეშმარიტება, იმიტომ რომ თუ ხელისუფლება გვეუბნება, რომ რაღაც ჩვენი გეოპოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე ჩვენი უსაფრთხოება ამას მოითხოვს, მაპატიეთ, მაგრამ ერთი ადამიანის ჩაგვრას რო ხელისუფლება ახორციელებს, მაშინ ამ ადამიანმა საკუთარი უსაფრთხოება სად უნდა დაიცვას? კიდევ უფრო გავუმარტივებ ამ შემთხვევაში ხელისუფლების წარმომადგენლებს. მე ამ საკითხს, მოვიდა მეზობელი და ფარულად მიყურადებს სახლში. მერე ჩემს ოჯახში ნათქვამი გაიტანა, საქვეყნო დილაპარაკა. მე უნდა მივიდე ხელისუფლებასთან და მან უნდა დამიცვას მე. მაგრამ როდესაც ასე ფარულად მიყურადებს მე ხელისუფლება და ის არღვევს ჩემი პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობას, მაშინ სად წავიდე? სად არის ჩემი ერთი ინდივიდის უსაფრთხოება? სად არის თითოეული იმ ადამიანის უსაფრთხოება, რომელსაც ასე ექცევა ხელისუფლება? ამ მარტივ საკითხებზე ვლაპარაკობ. ეს ნიშანი დგას აი ამ კანონსა და მიყურადებას შორის. ეს რატომ ნიშნავს თქვენთვის იმას, რომ მოგისმენენ? აი რატომ შეგძლებთ დადოთ? ახლავე აგიხსნით, ძალიან საინტერესო ესეთი ტიტრი გაქვთ თქვენს გადაცემაზე. სასურველი გასაღები. ეს გასაღები არის სრულად ეფემერული რამ, უვარგისი რამ, იმიტომ რომ კარი არ არსებობს ხელისუფლებისთვის. ხელისუფლებისთვის არ იკეტება არაფერი. გასაღებია, რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს აქვს გასაღები სასამართლოს აქვს და შელამაზებული რაღაც საკითხები, რომელიც თითქოს კანონში წერია. მაგრამ სინამდვილეში ეს გასაღები გინდყოფილა და გინდა არა, იმიტომ რომ ხელისუფლებას არ სჭირდება საერთოდ ღია ამისთვის კარი, არ კიდია იმ ადგილას კარი. ამაშია მთელი პრობლემა. აბა რატომ დაჭირდა ამისი გაფორმება მაშინ? იმიტომ დაჭირდა, რომ მას არ უნდა შეასრულოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, მაგრამ ფორმალურად მან რაღაც უნდა გააკეთოს. ანუ ის აკეთებს იმიტაციას იმის, რომ ის ემორჩილება საქართველოს კანონმდებლობას, საქართველოს კონსტიტუციას, ის აკეთებს იმის იმიტაციას, რომ დღეს იცავს ადამიანის უფლებებს, ამიტომ მიიღო ეს კანონი. მაგრამ სინამდვილეში კიდევ ერთხელ, არა მხოლოდ შემაზრდ ახმოვანებს, სხვა ბევრს უთქვამს ეს, რომ ეს კანონი არის ყველაზე უარესი იმათ შორის, რაც კი იყო. და რატომ? იმიტომ რომ ეს კანონი ახლა უკვე თავისუფალ ბიზნესს შეეხო სამართლებრივად. იმიტომ რომ ის პირდაპირ ეუბნება ავტორიზებულ პირებს, იმ კომპანიებს, რომლებიც დაკავებული არიან, ვთქვათ, მობილურ ოპერატორებს, ამ ბიზნესში დაკავებულ პირებს, რომ მათ თურმე აუცილებლად სათანადო ინფრასტრუქტურა უნდა ჰქონდეთ, ამ ინფრასტრუქტურის, ასე ვთქვათ, განახლების ვალდებულებას აკისრებს კანონით და აქ ესეც მათ ასევე უფასოდ უნდა გააკეთონ. და გარდა ამისა, ხელისუფლება აქ ნებისმიერ დროს ამ კერძო კომპანიებში შესვლის და გაკონტროლების უფლება. ანუ პირდაპირ აკეთებს ამას. ანუ ხელისუფლებას აბსოლუტურად არავითარი გასაღები არ სჭირდება იმისათვის, რომ ნებისმიერ მოქალაქეს, რომელთაც დაინტერესდება, უბრალოდ მოუსმინოს. გავიგეთ, რომ სასამართლოში წავლენ რიგ შემთხვევებში უკვე მოსმენილის შემდეგ და დააკანონებენ. ამის თანამაგალითები წინა ხელისუფლების პირობებშიც არსებობდა. ეხლა პრობლემა რაშია? ჩვენი გამოცდილება გვაჩვენებს იმას, რომ ყველა ხელისუფლება ვერ უძლებდა ამ ცდუნებას, ყველა ხელისუფლება ცდილობდა იმაზე მეტი ძალაუფლების მიტაცებას, რაც მას ხალხმა მიანიჭა, ამომრჩეველმა მიანიჭა, და ეს ხელისუფლებაც ახლა ზუსტად იგივეს აკეთებს. სამწუხარო რეალობაა ეს, ჩვენ ვერ გავცდით, ანუ ამ ფარგლებს ვერ გაცდა ეს ქვეყანა, ვერც ერთი ხელისუფლება ვერ უძლებს ამას. აი ნახეთ, რა თქო უმრავლესობის წარმომადგენელმა, მან თქვა, რომ არავინ, მათ შორის გიგულისხმათ თქვენც როგორც ოპოზიციის წარმომადგენელი, მეც როგორც კითხვების დამსმელი ჟურნალისტი, არავინ არ აგებთ პასუხს უსაფრთხოებაზე, როცა რამე მოხდება, პასუხისმგებლობა არის ჩვენი. ამიტომ შესაბამისად დაგვრჩეთ გადაწყვეტილების ნებას. რაღაც მსგავსი იყო მისი რიტორიკა. რა არის აქ არაარგუმენტირებული? ძალიან საინტერესო, თქვენ თვითონ გაეცით ამ რეპორტაჟში, თქვენს გადაცემაში პასუხი. ძალიან საინტერესო ის ჰქონდათ წინა ისტორია ფარული მიყურადების კადრების და ჩვენ ვიცით, რომ მეტი გავრცელდა. რა გააკეთა ხელისუფლებამ იმისათვის, რომ გამოეძიებინა რომელიმე მათგანი? ვინ აგო ამაზე პასუხი? ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები, თქვენ ალბათ უნდა
წამყვანო ამ შემთხვევაში ვერ აგებთ ამაზებას, თქვენ არ ხართ პასუხისგებელი ამ შემთხვევაში. აქ მთავარი ის არის, რომ ხელისუფლებამ უნდა გასცეს ამ ყველაფერს პასუხს და როდესაც ესეთი გონორით გველაპარაკებიან თვითონ ჩვენგანს ამ შემთხვევაში და გვეუბნებიან ვინ აგებს პასუხს, ერთი მათი პასუხისგებლობით მიღებული გადაწყვეტილება გვანახონ, მათი გამოძიებული საქმეები გვანახონ და მერე გველაპარაკონ ასეთი ტონით. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ აი ამ სისტემას პოლიტიკური ძალადობის თვის იყენებდნენ, პოლიტიკური ზეწოლისთვის და შანტაჟისთვის იყენებდნენ და დღეს ამას არაფრით ართმობს ეს ხელისუფლება და როგორ უნდა ვენდოთ ამ შემთხვევაში, რომ ისინი რეალურად ზრუნავენ ჩვენს უსაფრთხოებას. რომელი მოქალაქე იტყვის იმას, რომ ეს რა ქვია, არ გვინდა უსაფრთხოება ქვეყანაში იყოს დაცული და გარეძარი და საერთოდ ტერორიზმისგან არ ვიყოთ დაცული. ამაზე რომელი ლაპარაკებს, მაგრამ ყველგან თელს, როდესაც მოხავთ სხვა ქვეყნების მაგალითი, წაიკითხონ ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილებები, წაიკითხონ ჩვენი საკონსტიტუციო სასამართლოს არგუმენტები ამასთან დაკავშირებით. სადმე რომელიმე გონივრულ სახელმწიფოში ვინმე ასაბუთებს იმას, რომ თვითნებობამდე უნდა მიუშვათ ეს ყველაფერი? არა, ისინი ამბობენ, რომ გონივრული ბალანსი უნდა იყოს დაცული და თუ ადამიანის თავისუფლებას ისე შეზღუდავ, რომ მას ექნება მუდმივი განცდა, რომ მას ან უსმენენ, ან უყურადებენ ფარულად, მაშინ ის ვერ განვითარდება და მაშინ რა უსაფრთხოებაზე ველაპარაკებით, როდესაც ქვეყანაში გინდა შექმნა სისტემა, სადაც ადამიანები არიან უბედურები, არ არიან ბედნიერების, მუდმივად ეშინიათ ხელისუფლების? როგორ შეიძლება აქ უსაფრთხოებაზე ვილაპარაკო? აი თამარ, ასეთი ვთქვათ წენა გამოთქვა დღეს ხელისუფლებამ, რომ მათ პრეზიდენტმა უკარნახა რა ჩაეწერათ კანონში და თქოს, რომ ეს იმაზე მეტია, ვიდრე პრეზიდენტს თავისი კომპეტენციით შეუძლია განუსაზღვროს პარლამენტს, თუ როგორც იურისტს რა შეგიძლია თქვა ამასთან დაკავშირებით, გადაჭრა თუ არა პრეზიდენტმა პარლამენტთან მიმართებაში საკუთარ უფლებამოსილებას, როდესაც თქვა რეკომენდაციების მიაყოლა კიდევ კონკრეტული რჩევები რა უნდა გაეკეთებინა ამ კანონში კონკრეტულად პარლამენტს. სიმართლეგითად მე არ ვიცი ეს კომენტარი პარლამენტის რომელმა წევრმა გააკეთა. ქალბატონი ეკაბეს ელიას კომენტარია. ხო, ძალიან სამწუხარო, როდესაც ქალბატონი ეკაკეთებს ამ კომენტარს, იმიტომ რომ ეკაბესელიამ როგორც იურისტმა მინიმუმ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებები ექნება წაკითხული და უნდა გაიგოს ეს გადაწყვეტილება და ასევე პრეზიდენტის ვეტოს ასე თქვა დასაბუთებაც ექნება წაკითხული და პრეზიდენტის ვეტოს არსიც იმაში მდგომარეობს, რომ მან ალტერნატივა უნდა შესთავაზოს და ამიტომ დიახ, მას აქ უფლებამოსილება პარლამენტს შესთავაზოს ალტერნატიული ვერსია იმ საკანონმდებლო მოწესრიგების, რომელიც მას არ მოსწონს და რომელსაც დაადო ვეტო. უბრალოდ ახლა ამ შემთხვევაში მე არ ვიცი, ქალბატონი ეკაბესელი ყოველთვის იყო ამ საკითხებთან დაკავშირებით უსაფრთხოების და შინაგან საქმეთა სამინისტროს ინტერესების გამტარებელი წინა პარლამენტშიც და ახლა განსაკუთრებით, იმიტომ რომ არავითარ დამაბრკოლებელი ფაქტორი არ არსებობს უმრავლესობაში, თუ წინა შემთხვევაში კოალიციაში პარტიები მაინც უწევდნენ წინააღმდეგობას უმრავლესობას, ახლა ესეთი წინააღმდეგობის გამწევი არ აყავს და შესაბამისად ლაპარაკოს და აკეთებს, მე ვფიქრობ, რომ სამართლებრივად დაუსაბუთებელ პოლიტიკურ განცხადებებს. და ნორმალურ ქვეყანაში პრეზიდენტზე თავდასხმა, პირდაპირი წესით არჩეულ პრეზიდენტზე ესეთი უპატივცემულო თავდასხმა უბრალოდ არ არის ნორმალური, არ არის მისაღები. ქავდონ თამარ, მაინტერესებს ასეთი რამ, ვეტო და მისი გამოყენების სიხშირე პრეზიდენტის მხრიდან. ეს კიდევ ცალკე თემა, რომელიც შესაძლოა არ მხოლოდ ოპონენტებში, არამედ თქვათ ნეიტრალურად ასე ვთქვათ ჩამოყალიბებულ, ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელ ამომრჩეველში წიწევს ბევრ კითხვას, რატომ იყენებს პრეზიდენტი ასეთი სიხშირით ვეტოს და რამდენად მიზანშეწონილია ვეტოს ასეთ შემთხვევებში გამოყენება, როცა ზუსტად იცი, რომ ამ ვეტოს ვერ დაძლევენ? იურისტის პასუხი, როგორც თქვენი მაინტერესებს ამ თემაზე. პრეზიდენტის ვეტოს არა არ სჭირდება, ესე ვთქვათ, რაიმე სამართლებრივი საფუძვლები არ სჭირდება. როდესაც პრეზიდენტი თვლის, რომ კანონი არ შეესაბამება კონსტიტუციას, ან ის არ გვევს რაღაც ადამიანის უფლებებს, ეს ვეტოს უფლება მას სწორედ ამისთვის აქვს. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ ვითარება, როდესაც ჩვენ საბედნიეროდ ყოს პრეზიდენტი, რომელიც არ არის უმრავლესობის წარმომადგენელი. თუ არა ისიც, რომ უმრავლესობის წარმომადგენელი იყოს, ხმის ამომღები ამ ქვეყანაში უკვე აღარავინ არ დარჩებოდა ხელისუფლებაში მყოფი პირი, სუბიექტი, ხო? პრეზიდენტი არის პირდაპირი წესით არჩეული ადამიანი.
ია ის ვალდებულია რომ ხმა მოიღოს მაშინ როცა თვლის რომ ადამიანის უფლებები ანუ ვინც მას ხმა მისცა იმ ადამიანის უფლებები ირღვევა და როგორ შეიძლება ის მოქალაქეებს ხვალ დაელაპარაკოს და არაუხსას რატო არ გამოიყენა ეს შესაძლებლობა როცა მას უნდა ეთქვა და მიეთითებინა ის ხო საკუთარ ვალდებულებას როგორც პირდაპირ არჩეულ პირდაპირ წესით არჩეული პრეზიდენტი ასრულებს მისი ამომრჩევლის წინაშე და დიახ მან იცოდა რომ ვეტო დაიძლეოდა მაგრამ ის ვალდებული იყო ყველა კონსტიტუციური საშუალება გამოეყენებინა იმისათვის რომ დაეცვა თითოეული ჩვენგანის უფლება და მან ეს გააკეთა. ეს იყო სწორი ნაბიჯი. მიუხედავად იმისა, ჩვენ ვიღაცა შეიძლება თვლის, რომ ამდენჯერ ვეტოს გამოყენება სწორი არ არის. იქნებ იმაზე დავფიქრდეთ, რაში სჭირდება ამდენჯერ ვეტოს გამოყენება პრეზიდენტს. იქნებ იმაზე დავფიქრდეთ, რომ ეს უმრავლესობა მართლა ხელისუფლების მიწაზე, ძალაუფლების მიწაზებით არის დაკავებული და იმდენი ძალაუფლება მიუნდა მიიტაცოს, რაც უბრალოდ არ ეკუთვნის. რისი მანდატიც მას ამომრჩეველმა უბრალოდ არ მისცა. და პრეზიდენტი არის ერთადერთი ადამიანი ახლა ამ ქვეყანაში, რომელიც ლეგიტიმურად, რომელიც მაღალი თანამდებობა ბობიდან ამის გახმოვანებას ახდენს ქვეყანაში. აი მინდა რომ დაგემშვიდობოთ, თუმცა ბოლოს რეზიუმეს სახით რაც თქვენ გითხარით, თქვენ დარწმუნებული ხართ რომ გვისმენენ ნებისმიერ შემთხვევაში რომ ეს კარიღია, ხო უბრალოდ კარი არ არსებობს ეს თქვით და ეს კანონი იქნებოდა თუ არ იქნებოდა ამ ფორმით ამას დიდი მნიშვნელობა არ ქონდა, ასე გამოვიდა, ხომ? უბრალოდ ამ კანონის ამ ფორმით მიღებით ხელისუფლებამ სცადა რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გამოხმაურებოდა რაღაც ფორმით. დიახ, ეს იყო 31 ანუ საკონსტიტუციო სასამართლო იურიდიულად 31 მარტს უკვე ჩავარდებოდა საქართველოს ესე ვთქვათ სამართალდამცავი ორგანოები და უსაფრთხოების სამსახური ისეთ მდგომარეობაში რომ ყველაფერი იქნებოდა არალეგიტიმური და თავზე დაემხობოდა. ამიტომ მან მონახა ეს გამოსავალი ის რომ არ დაეკარგა ის შესაძლებლობა რასაც იყენებდა. უბრალოდ ეხლა ჩვენ გვექნება საჯარო სამართლის იურიდიული პირი რომელში დასაქმებული ადამიანები ალბათ უფრო მეტ ხელფას მიიღებენ ცოტათი ვიდრე უსაფრთხოების სამსახურში მიიღებდნენ. და მეტი ასე ვთქვათ ნაკლებად ჭურვალი იქნება ეს ვთქვათ სფეროც. სამწუხაროდ რეალობა ერთი სტრუქტურის კონტროლი და მონიტორინგი რასაც შეიძლება როგორც ჩანს. დიახ, მეტი უფლებამოსილებების აქამდე უსაფრთხოების სამსახურში ესე პირდაპირ შესრულების უფლება არ ქონდა აუდიტ ავტორიზებულ პირებთან, მაგრამ ახლა ეს კანონით მიანიჭეს და ასევე კონტროლის მექანიზმებს რო არკობენ, როდესაც საუბარია რომ პარლამენტი ცალკე გააკონტროლებს, სასამართლო ცალკე გააკონტროლებს. მაბატეთ, მაგრამ იქნებ ვინმე დაუსვა შეგეთ. მე რა პარლამენტი რო გააკონტროლებს, რა შეუძლია პარლამენტს? რა შეიძლება რეკომენდაციის მიცემა შეუძლია მეტი არაფერი. სინამდვილეში ეს ყველაფერი არის მოჩვენებით, იმიტომ რომ პარლამენტი ამ შემთხვევაში ნდობის ჯგუფის ერთ წარმომადგენელს გაუშვებენ, რომ შეამოწმოს როგორ მუშაობს ეს ახალი სამსახური სააგენტო და ნდობის ჯგუფის ერთ წარმომადგენელს რამდენად ექნება კომპეტენცია, რომ გაიგოს საერთოდ რა ხდება ამ სამსახურში, ტექნიკური ცოდნა ექნება ამ საკითხების დარწმუნებულება რო არ ექნება. და გარდა ამისა, რანაირადაც არ უნდა ჩაიბაროს ეს ზოგადი ანგარიშე, წარმოუდგენელია რეალურად კონტროლის. სამწუხარო ის არის, რომ წლიდან წლამდე ჩვენს ქვეყანაში ვითარება არ იცვლება იმ თავსაზრისით, რომ პარლამენტის წევრები ვერ გზნობენ, რომ მათი მაკონტროლებლები არიან და არა მათი ნების ამსრულებლები. ანუ აღმასრულებელი ნების აღმსრულებელი თუა პარლამენტი, მაშინ რაში გჭირდება საერთოდ პარლამენტი ქვეყანაში, ხო? პარლამენტი არის სწორედ იმისთვის შექმნილი, რომ აღმასრულებელი ხელისუფლება გააკონტროლოს. მადლობთ. თამარ კორძაია იყო ჩვენთან ერთ-ერთი რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური მდივანი. მადლობა მას პასუხებისთვის. სტუდიაში გადმოვინაცვლებთ ეკა გიგაურთან. საჩერსო განჭირვალობა საქართველოს ამოსრულებელ დირექტორთან. მადლობა ეკა მოგზაურობისთვის, თუმცა ჩვენ ვისაუბრებთ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დროებით. პოლიტმეტრი დაბრუნდა ეთერში. ეკა გიგაური საჩერსო განჭირვალობა საქართველოს ამოსრულებელ დირექტორია ჩვენთან სტუმრად. მოკლედ მოსმენების კანონი მიღებულია, ინფორმით რა ფორმითაც მიღებულია. მე მაინტერესებს როგორ შეაფასებთ თქვენი შრომის შედეგს. ეს შენგეხება მივიდა საკონსტიტუციო სასამართლოში, მოიპოვა ის გადაწყვეტილება, რომ რაც იყო ის იყო უკანონო, ახლა მიიღეთ ახალი კანონი, რომელზეც ხელისუფლება ამბობს, რომ გათვალისწინებულია საკონსტიტუციო სასამართლოს შენიშვნები. ხო, ну, პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ამით ჩვენი აქტივობები არ დასრულებულა, ნამდვილად ჩვენ დაგვრჩა კიდევ სამართლებრივი გზები იმისთვის, რომ ვიბრძოლოთ და დავამტკიცოთ ის, რომ ამ ქვეყანაში შესაძლებელი იყო მიღებული ყოფილიყო ისეთი კანონი, რომელიც ერთის მხრივ დაიცავდა ჩვენი მოქალაქეების უფლებებს, მაგრამ მეორეს მხრივ ასევე უზრუნველყოფდა იმას, რომ ისინი მათ უსაფრთხო გარემოში ეცხოვრათ და ამ ესეთ ოქროს შუალედის მონახო ნამდვილად შესაძლებელი იყო. ამას ჩვენ დავამტკიცებთ როგორც საკონსტიტუციო
სასამართლოში და თუ საკონსტიტუციო სასამართლოში არა მაშინ აუცილებლად ჩვენ წავალთ სტრასბურგში და ამ საქმეს მე ვფიქრობ რომ ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს და მოვიგებთ კიდევაც ამ ამას დაჭირდება დრო სტრასბურგი ასოცირდება დრო ხადია ხადია დაჭირდება დრო მაგრამ ეშენგეხებას კამპანია მოსმენებთან დაკავშირებით უკვე მიმდინარეობს 5 წელი 5 წელია ჩვენ ვიბრძვით იმისთვის რომ ის პრაქტიკა რომელიც არსებობდა ამ ქვეყანაში მაშინ როდესაც სამართალდამცავი ორგანოები ნებისმიერ შემთხვევაში როდესაც მათ მოუნდებოდათ შეეძლოთ მოესმინათ ჩვენი მოქალაქეებისთვის და თვალთვალი განეხორციელებინათ მათზე ეს პრაქტიკა შეცვლილიყო. რატომ არიან უფრო დაუცველები მოქალაქეები ვიდრე შეიძლებოდა ყოფილიყვნენ იმ შემთხვევაში თუ კი პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნას ნაწილობრივ მაინც გაითვალისწინებდა პარლამენტი და თქვათ პრემიერს დაუქვემდებარებდა ამ სააგენტოს რომელიც ახლა უნდა შეიქმნას ვიდრე თქვათ ექნებოდა და იქნება დაქვემდებარებაში სუსის რატომ იქნება დაუცველი უფრო მოქალაქე შეგიძლიათ აი ამიხსნათ დეტალურად აუდიტორსაც სავარაუდოდ აინტერესებს ლოგიკა პრემიერს ექვემდებარება სუსის სუსს ექვემდებარება სააგენტო ამ შემთხვევაში რატო არის ვერტიკალის ხვანაირი იმ ცხადია ვერც ერთი სისტემა 100%-ით ვერ უზრუნველყოფდა იმას რომ რომელიმე მოქალაქის უფლება არ დარღვეულიყო ეს ყველაფერი ცხადი არის დაკავშირებული პოლიტიკურ ნებასთან. თუმცა იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენ შევქმნით გამართულ სისტემას, ამ შემთხვევაში ადამიანის უფლებების დარღვევის შესაძლებლობები უფრო ნაკლები არის. და ზუსტად ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ. ცხადია, თუ კი აბსოლუტურად ყველა ამ ქვეყანაში და ამ უწყების ხელმძღვანელიც იქნებოდა პოლიტიკურად მოტივირებული და იმოქმედებდა კანონის დარღვევით, ამ შემთხვევაში როგორი სისტემა ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ, მაინც შესაძლებელი იქნება რომ ამ სისტემის მეშვეობით დაირღვეს ადამიანის უფლებები, მაგრამ ჩვენთვის მთავარი ამოსავალი წერტილი არის მაინც დაბალანსებული სისტემის შექმნა და მაქსიმალურად ისეთი მექანიზმების ჩაქსოვა, ასე ვთქვათ, ამ სისტემაში, როდესაც შესაძლებელია, ხო? ეს არის შესაძლებელი. როცა ჩვენ ხო როლისებს წარმოგდგენს სულს, მე თუკაცრავთ რომ შეგაწყვეტინეთ, დარჩა შთაბეჭდილება რომ ეს იყო ერთადერთი გამოსავალი, რომ თქოება აი ამ გაზრდილი ტერორიზმის პირობებში ქვეყანაში იყოს დაცული და ამაზე პასუხისმგებელია მთავრობა და რომ მათ არ აქვს სხვა გზა ასეთია კონტექსტი ჩვენ რომ შევხედოთ ესეთ საერთაშორისო ესე ვთქვათ გამოცემებს და ძალიან ისე ცნობილი ექსპერტების ასე ვთქვათ სტატიებს ხომ იქ ვნახავთ რომ ძალიან ხშირად უსაფრთხოების დაცვის ასე ვთქვათ ეგიდით სახელმწიფოები და კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფები ცდილობენ რომ შეზღუდონ ადამიანის უფლებები და დაარღვიონ ადამიანის უფლებები. ეს არის ის საერთაშორისო ასე ვთქვათ მოცემულობა და გამოცდილება, რომელიც ჩვენ გვაქვს. აქედან გამომდინარე ხლა ის რომ სახელმწიფო ამბობს რომ თურმე არც საერთაშორისო ორგანიზაციებს, არც არასამთავრობო ორგანიზაციებს, არც საქართველოს პრეზიდენტს, არც პოლიტიკურ პარტიებს და არც სხვა ესე იგი აქტიურ მოქალაქეებს არ აქვს სურვილი რომ მათი უსაფრთხოება იყოს დაცული და მხოლოდ სახელმწიფოს აქვს და მართულ გუნდს აქვს ამის სურვილი, ეს არის მე მგონი არასწორი და მე არ ამგონია რომ ბევრს შეროდეს ამის. აქედან გამომდინარე, თავარი ამ შემთხვევაში არის პირველ რიგში ისეთი სისტემის აწყობა, რომლის მონიტორინგიც იქნება შესაძლებელი და რომლის საშუალებითაც შესაძლებელი იქნება, რომ მაქსიმალურად ზეწოლის ქვეშ იყვნენ ის ადამიანები, რომლის ხელშიც არის ესეთი სენსიტიური სისტემა. რა თქმა უნდა, როდესაც ეს ცნება არის კი ბატონო, და როდესაც ეს სისტემა არის ისეთი ორგანოს ხელში, რომელიც პირდაპირ არის დაინტერესებული იმაში, რომ კონკრეტულ ადამიანებზე პირადი ინფორმაცია მოიპოვოს და როდესაც ამ უწყებებთან დაკავშირებით არსებობს კითხვის ნიშნები, მათ დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით, მათ პოლიტიკურ ნეიტრალიტეტთან დაკავშირებით, ცხადია, რომ ასეთ შემთხვევაში ალბათობა იმისა, რომ ისინი ამ სისტემას სათავისოდ გამოიყენებენ, არის ძალიან დიდი. დღეს ახლა საუბარი არის იმაზე, რომ რეალურად ეს ჯგუფი და მართველი პარტია არის უკეთესი ვიდრე და ძალიან ხშირად ისინი ამ სიტყვებით გველაპარაკებიან, რომ ისინი არიან უკეთესები ვიდრე წინა მართველი პარტია, ხო? მაგრამ ჩვენი პასუხი ამაზე არის ის, რომ რეალურად ჩვენ არ გვინდა ვისაუბროთ პერსონებზე. ჩვენ გვინდა რომ დავალაგოთ და შევქნათ ისეთი სისტემა, რომელიც მაქსიმალურად უზრუნველყოფს კიდევ ერთხელ ვამბობ, ერთის მხრივ ადამიანის უფლებების დაცვას, ხოლო მეორის მხრივ უსაფრთხოების დაცვასაც და ესეთი სისტემები არსებობს
მოძრაობს ევროპულ სახელმწიფოებში და ნამდვილად შესაძლებელი იყო რომელიმე ევროპული სახელმწიფოს მოდელი გადმოგვეტანა აქ. დღეს, როდესაც ისინი საუბრობენ, რომ ეს არის ექსპერიმენტი, ის მოდელი, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ, მათი მოდელი ასევე ექსპერიმენტია, ხო? რეალურად ჩვენ როდესაც დავიწყეთ ეს შენგიხებას კამპანია, ჩვენ გვინდოდა ზუსტად ევროპული მოდელის გადმოტანა ამ ქვეყანაში და ზუსტად ისე გაგუკეთებინა ეს მდგომარეობს იმაში, რომ ეგრეთ წოდებული გასაღები უნდა იყოს ყველა შემთხვევაში მობილური ოპერატორების ხელში. მობილური ოპერატორები უნდა ცდილობდნენ, რომ დაიცვან თავისი მომხმარებლების უფლებები, არ დაუშვან, რომ გარე პირმა შეაღწიოს მათ სერვერებში და აიღონ ის პერსონალური ინფორმაცია, რომელიც დაცულია მათ სერვერებზე, და მეორეს მხრივ სახელმწიფო ვალდებულია, რომ თუ კი მათ გადაწყვიტეს, რომ შეაღწიონ რომელიმე პირის ასე ვთქვათ სივრცეში, ამისთვის მოიტანოს სპეციალური თანხმობა სასამართლოდან. ეს არის ხო, ჩვენ გასაგებია ამას, როდესაც ჩვენ დავინახეთ, რომ ეს არ არის სისტემა, რომელიც შეიძლება და ის მოდელი, რომელიც შეიძლება მიიღოს სახელმწიფომ, ამ შემთხვევაში უკვე შევთავაზეთ შუალედური მოდელი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ უკვე უნდა მივდიოდეთ ევროპული მოდელის მიმართულებით. ეხლა ის, რომ 3 მილიონი, 4 მილიონი ადამიანი სამართალდამცავ ორგანოებს გონიათ, რომ ისინი რაუდოთ ყველა შეიძლება ჩაერთო შპიონაჟში ან მსგავს საქმიანობაში, ხო? ეს არის აბსოლუტურად არასწორი დამოკიდებულება და ზუსტად ამიტომ ინარჩუნებენ ისინი იმ შესაძლებლობას, რომ ყველა ნებისმიერ მოქალაქეს მოусმინონ. ეს ხო არ არის რაღაც ლოგიკასთან დაკავშირებული არგუმენტი, ხო? ჩვენ ვფიქრობთ, რომ სამართალდამცავების საქმიანობა უნდა მკაცრად განისაზღვროს კანონით და ეს კანონი უნდა გვაძლევდეს საშუალებას, რომ მონიტორინგი განხორციელოთ მათ და მეორეს მხრივ ასევე მათ აბსოლუტურად ჩაუკეტოთ ის გზები იმისა, რომ მათ სათავისოდ გამოიყენონ პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენონ ეს. აი ჩვენ ახალ კადრებში ხედავთ ეს შენგიხებას კამპანიის ფრაგმენტებს, არქივს მაინტერესებს რა ფორმა იქნება თქვენ კამპანიას, იქნება ეს ისე პროტესტის აი ამ ტიპის ფორმებში გამოხატული თუ რაიმე სხვა ფორმის, მაგალითად სტრასბურგი ახსენეთ თქვენ და გამოხატული აქტივობებში სასამართლოს მიმართულებით. ხო, ნუ ჩვენ არ შევიზღუდებით ცხადია არც ერთი ტიპის ქმედებით, ეს არის ნამდვილად ასე იქნება. უბრალოდ ჩვენ ვფიქრობთ, რომ პირველ რიგში სასამართლოში მიმართვის გზები უნდა გამოვიყენოთ. ეს ცხადია ბიდ ინტელექტუალურ რესურსთანაც არის დაკავშირებული, იმიტომ რომ კარგი სარჩელის დაწერასაც გარკვეული ექსპერტიზა ჭირდება, თუმცა ჩვენთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში იდენტიფიკაცია გავაკეთოთ იმ ადამიანების, რომლებიც იღებენ თავის თავზე იმ პასუხისგებლობას, უბრალოდ პასუხისგებლობას, რომ ქვეყანაში იქნება ასეთი გაუმართავი სისტემა, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად გვგონია, რომ მომავალში მოვა მომენტი, როდესაც ისეთი ტიპის არქივების შექმნასთან დაკავშირებით, რაც წინა ხელისუფლების დროს შეიქმნა, ასეთი ინფორმაცია გავრცელდება უკვე ამ ხელისუფლებასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ სხვა საშუალება მაშინ, როდესაც გარე კონტროლი არ არსებობს ასეთი სისტემის, ხო? სხვა ეს არის ის ლოგიკური განვითარება მოვლენების, რომელსაც შეიძლება დაველოდოთ. აქედან გამომდინარე, ასევე როდესაც მიმართავთ საკონსტიტუციო სასამართლოს, ძალიან საინტერესო იქნება მათი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ზუსტად ვიცით, რომ იქ არიან კონკრეტული პირები, მათ შორის მოსამართლეები, რომელსაც უკვე ჩამოყალიბებული მოსაზრება აქვთ ამ კონკრეტულ კანონპროექტთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ხელისუფლებას უჭერენ მხარს და პოლიტიკური ნიშნით იმოქმედებენ თქვენი აზრით აი ამ პროცესში. ძალიან დიდი შესაძლებლობა ამისი, თუმცა იმედი გვაქვს, რომ ამას არ გააკეთებს. ყოველ შემთხვევაში თქვენი ერთმნიშვნელოვანი გადაწყვეტილი პასუხია, რომ ეს გადაწყვეტილება საკონსტიტუციო სამართლოსი არ შეასრულა დღეს პარლამენტმა. ეს არ იყო შესრულება იმ მოთხოვნის, რაც საკონსტიტუციო სამართლომ ითხოვა. საკონსტიტუციო სამართლომ პირდაპირ თქვა, რომ იმ უწყებას, რომელიც დაინტერესებული არის პერსონალური ინფორმაციის მოპოვებაში, ამ უწყებას პირდაპირ წდომა მობილურ ოპერატორებში დაცულ ინფორმაციაზე არ უნდა ქონდეთ. ეს თქვა საკონსტიტუციო სასამართლომ. დღეს ჩვენ გვაქვს სიპი, რომელიც არის ფაქტიურად სუსის დაქვემდებარებაში, ეს არის სუსის სიპი, შესაბამისად ეს მოთხოვნა საკონსტიტუციო სასამართლოსი არ შესრულა. ჩვენ შეგვიძლია სამწუხაროდ ვთქვათ, რომ ისე უგვისმენენ? კი, თუ მოუნდებათ, ნამდვილად ყველას მოგვისმენენ. ეგა გიგაური სერჩერსი გამჭვირვალება საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი იყო ჩვენთან სტუმრად. დიდი მადლობა მას. ჩვენ კი
დღევანდელ პოლიტიკურ სამით ვასრულებთ. ტელეკომპანია პირველი რამდენიმე წუთში ახალი ამბები დაგიბრუნდებათ. რა მოხდა ვესტმინსტერში? ლონდონში იყო ტერაქტი, რასაც ამ დროისთვის ჩვენ ვიცით, რომ შეეწირა. ნამდვილად ერთი მოქალაქე უფრო დეტალურად ჩვენი ახალი ამბებიდან შეიტყობს.